ეს ორი რელიგია არსად არ კვეთს ერთმანეთს. თუ მადლის მიმართ გამოვიყენებთ რომელიღაცა კანონს, იგი უკვე აღარ იქნება მადლი. ხოლო თუ საქმეების კანონში ჩაერევა მადლი, კანონი უკვე აღარ იქნება სრულყოფილი. იყო კანონის მიმდევარი ძალიან ძნელია. არა ადვილი ცხოვრობდე იმით, რომ იმსახურებ ცათასასუფეველს, მაგრამ ამასთან შეიმეცნებ რა საკუთარ არასრულყოფილებას და იმას, რომ საჭიროებ გარკვეულად ღმერთის წყალობას. მაგრამ არ შეიძლება ამ ორი რეალობის არევა ერთმანეთში. ან ყველაფერი მიდის კანონის მიხედვით, ან მადლით. და ბიბლიაში ნათქვამია, რომ რჯული საქმეებით ვერავითარი ხორციელი ვერ გამართლდება მის წინაშე. რომაელთა მესამე თავი მეოცე მუხლი. ვერავი. ქრისტეს ეპოქაში იუდეველები წარმოადგენენ მსოფლიოს სატანური ცრუ რელიგიის ნაწილს, ადამიანური მიღწევების სისტემას და იესო გახსნილად აკრიტიკებდა მათ რელიგიას, ეწინააღმდეგებოდა მათ. საინტერესოა, რომ თავის ქადაგებებში, კერძოდ მთის ქადაგებაში, იგი არა უბრალოდ გმობს აშკარა ცოდვებს. დიახ, იგი საუბრობს სიძვაზე, იგი საუბრობს გულის მრუშობაზე, რომელსაც ადამიანი გულში სჩადის, მაგრამ მთის ქადაგება, რომელიც მთლიანად ადამიანური მიღწევების რელიგიის დისკრედიტაციას ახდენს, თავისი არსით მიმართულია ადამიანური საქმეების წინააღმდეგს, რითიც ისინი ცდილობდნენ თავის გამართლებას ღმერთთან. ბიბლია ამბობს, რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ უფალია იესო და გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა აღადგინა გიმკვირვებელია, გადარჩენ. მხოლოდ უცოდელმა იესომ შეძლო გადაეხადა ვალი ჩვენი ცოდებისათვის. სწორედ ამიტომ ვერასდროს შევძლებთ, რომ ჩვენი ძალისხმევით გამოვიმუშაოთ გადარჩენა. რომელთა მიმართ ეპისტოლეს მესამე თავის მე-20-21 მუხლებში ვკითხულობთ. ვინაიდან რჯულის საქმით ვერც ერთი ხორციელი ვერ გამართლება მის წინაშე, რადგან რჯულით შეიცნობა ცოდვა. ახლა კი გარდა რჯულისა გამოჩნდა ღვთის სიმართლე, რასაც მოწმობენ წინასწარმეტყველი და რჯული, ხოლო სიმართლე ღვთისა იესო ქრისტეს რწმენით ყველა მორწმუნისათვის, ვინაიდან არ არსებობს განსხვავება, რა კიღა ყველამ სცოდა და მოაკვდა ღვთის დიდებას. მაგრამ ყველანი უსასყიდლოდ მართლებიან მისი მადლითა და იესო ქრისტეს მიერ გამოსყიდვის წყალობით. ქრისტესი რწმენის მეუხებით წინასწარ უნდა დაადგინა ღმერთმა შენდობის მსხვერპლად, რათა ეჩვენებინა მისი სიმართლე უწინდე ცოდვათა მიტევების გზით, რომელიც სულგზელად დაიწმინდა ღმერთმა, რათა გამოჩენილიყო მისი სიმართლე დღევანდელ დღეს და ყოფილიყო იგი მართალი და იესოს მორწმუნეთა გამომართლებელი. მას შადღალს სიქადული განქარებულა კი, მაგრამ რომელიც ჯულით საქმეთა რჯულით? არა, არამედ რწმენის ჯულით. რადგან ჩვენ ვამტკიცებთ, რომ კაცი რწმენით მართლდება რჯულის საქმეთა მიუხედავად. ნუ თუ ღმერთი მხოლოდ იუდეველებისა და წარმართებისაც, რა თქმა უნდა წარმართებისაც, რადგან ერთია ღმერთი, რომელიც რწმენის გამო ამართლებს წინა დაწუთილს, წინა დაუცვეთად კი რწმენით. მას ჩვენ რწმენით ვაქარწყებთ ჯულს, არამც და არამედ ვამტკიცებთ მას. ჯულს კი არ უარყოფო, ამითო პავლე მოციქული ამბობს, არამედ უფრო ვამტკიცებთ. ესე იგი, დღეს არის გაგება ესეთი, რომ ვითომ ძველი აღთქმის ჯული სხვა რაღაცას გადაგებს და ახალი აღთქმის ჯული სხვა რამეა. არადა წინააღმდეგობაში არ მოდის, იმიტომ რომ ძველი აღთქმა იუწყებოდა ახალ აღთქმის შესახებ. ძველი ჯული დადგენილი იყო გამოსწორების დრომდე და როდესაც მოვიდა ეს გამოსწორების დრო, ხსნის შამ იესო ქრისტეს მესიის პერიოდი, აღსრულდა რჯული, აღასრულა და როგორც ჯვარზე თქვა, იესო ქრისტემ აღსრულდა და განუდება სული. ესე იგი, ქრისტემ აღასრულა ჯვარზე ძველი აღთქმის პირობა გამოსყიდვის შესახებ. ნახეთ პავლე მოციქული რას წერს გალატელებს. მესამე თავის მე-19 მუხლში კი, მაგრამ რაღა რჯული ის მოცემული იქნა შეწოდებადა გამო, ვიდრე მოვიდოდა თესლი, ვისთვისაც დაიდო აღთქმა და გადმოცემული იქნა ანგელოსთან მიერ შუამავლის ხელით. და როცა უკვე მოვიდა და გაუმართლეთ, შენ რატომღა ფიქრობ, რომ კეთილის საქმეების კეთილით გადარჩებიო? შემდეგ კი ასეთ კითხვას უსმენს მათ. გალატელთა მიმართ წერილის მესამე თავის მეორე მუხლში ვკითხულობთ. მხოლოდ ეს მინდა ვიცოდეთ თქვენგან, რჯულის საქმეთაგან მიიღეთ სული თუ ქრისტეს შესმენით? ფაქტის სახეზე, რომ რჯულის აღმასრულებელი არავინ იყო, როგორც ეწერა, არავინ ეძებს ღმერთსო, არ არსებობს მართალი, რომელსაც არ შეეცოდოს. სინამდვილეში არავინაა შობლეთაგან ისეთი, ვინც უკეთურად არ მოქცეულიყოს, მორწმუნეთაგან ისეთი, ვისაც არ შეეცოდოს.
მესამე ეზრას მერვე თავის 38 მოხში ვკითხულობთ ამას. როგორც უფალი ამბობს ოსიას პირით მათზე ადამივით შემცოდეს. ოსია წინასწარმეტყველის მე-6 თავის მე-7 მოხში ვკითხულობთ. ადამივით გადავიდნენ ჩემს აღთქმას, იგი მიღალატეს მე. გალატიათა მიმართ წერილის მესამე თავის 23-26 მუხლებში ვკითხულობთ. წმენის მოვლენებამდე კი რჯულის მეთვალყურეობის ქვეშ ვიყავით მომწყდეულნი, ვიდრე გამოჩნდებოდა რწმენა. ასე რომ რჯული ჩვენი აღმზრდელი აღმოჩნდა, რომელმაც მიგვიუვალეთ ქრისტეს, რათა რწმენით გამმართლებულიყავით. ხოლო რწმენის მოვლენების შემდეგ უკვე აღარა ვართ აღმზრდელის მეთვალყურეობის ქვეშ, რადგან ყველანი ღვთის შვილები ხართ იესო ქრისტეს რწმენით. ძალიან ბევრს არ ესმის ეს იმის რასაც აქ წერია, არც პავლეს არ ესმოდათ ბევრს და მას ფარისეველთა წრის თანამოძმეების კი სექტანტს უწოდებდნენ. მოგეხსენებათ, პავლე რჯულით ფარისეველი გახდათ. ის წერს კორინთელებს. პირველი კორინთელთა მიმართ წერილის მეორე თავის მე-12 მუხლებში ვკითხულობთ. ხოლო ჩვენ ამ ქვეყნის სული კი არ მიგვიღია, არამედ სული, რომელიც ღვთისგან არის. რათა ვიცოდეთ რა მოგვანიჭა ღმერთმა. ასე რომ, რაზედაც მსჯელობთ, კაცური სიბრძნე ნასწავლი სიტყვით კი არ მსჯელობთ, არამედ სიტყვით, რომელიც გვისწავლია სული წმინდისგან და სულიერით განმართავთ სულიერს. მაგრამ შვინივერი კაცი არ შეიწყნარებს იმას, რაც ღვთის სულისგან არის, რადგან ციშლეგეთ მიაჩნია და ვერ მიხვდა, რომ ეს სულიერად უნდა განსაჯო. აქ მეგობრებო, ერთი მნიშვნელოვანი როდესაც ამბობენ, რომ მღვდელის საქმე მამაომი არისო, ბიბლიის განმარტებაო, ეს მასევალებო, ეს არის ძალიან მცდარი შეხედულება, იმიტომ რომ აქ პავლე მოციქული ნათლად ამბობს, რომ სული წმინდა ასწავლის ადამიანებს. სული წმინდისგან აქონდეთ მინიჭებული და არა მამაოსგან. ზუსტად მაგითო ვისაუბრე ზევითაც, რომ ესე იგი რასაც აქ წერ, სული წმინდა მოქმედებს ჩვენში და ჩვენამდე იმ წინასწარმეტყველებში, რომლებიც ამას იწერდნენ. ესე იგი, პავლე მოციქული ამბობს, რათა ვიცოდეთ რა მოგვანიჭა ღმერთმა და სულიერად განმართავთ სულიერს. წინასწარმეტყველთა მიერ დაწერილია ივანეს სახარების მე-6 თავის 55 მოხში ვკითხულობთ. ყველა ღმერთის მიერ განისწავლება. ესაია წინასწარმეტყველის 54 თავის მე-13 მოხში და იერემია წინასწარმეტყველის 31 თავის 33 მოხში. ყველა ვინც უსმენს მამას და სწავლობს, ჩემთან მოამბობს მაცხოვარი. და მანამდე მაცხოვარი ამბობს ესეთ რაღაცას. როცა გამოგეცხადებათ ის სული წმინდა გასწავლი და გაუწყებ და მოგაგონებთ ყველაფერს, იმას, რასაც მე თქვენ გასწავლითო. აბა ეს როგორ ღარ, როცა ყველაფერი ამათმა მიითვისეს, განადაწერილი არა, რომ ყველანი ღვთისგან განისწავლებიან? ძალიან მარტივად და ლოგიკურად და გასაღებად ხსნი მართლმადიდებლური სწავლების სიმსტარეს და მღვდლობასთან დაკავშირებით. მღვდლობა სიამდვილეში არის ის, რომ იქადაგო ქრისტეს სახარება. ეს არის ღვთისმსახურება. თუ სახარება მაიღო ღვთისმსახურის ფუნქცია, ამაზე ხშირად მithქვენ ხოლმე და მაცხოვარიც დიდ შეტევას აკეთებს იმ მოსაზრების წინააღმდეგ, ვინც ფიქრობს, რომ რელიგიური საქმეებით არის გადარჩენა. აი ამის წინააღმდეგ რჯულის საქმეებით, წესების დაცვით, რაღაცა მეწვრილმანეობით, პედანტური მიდგომებით, იქ არ დადგე, ფეხები ესე შეატყობე, ბიჯვარი ესე გადაიწერე, ხატს ესე აკოთ, სანთელესი დაანთენ, ღვთათან აღსარება ჩაბარე, ყოველ კვირა ეზიარე. აი ამ რელიგიური საქმეებით და რაღაცა რიტუალური და მექანიკური ფორმების სახით გადარჩენა შეუძლებელია. ზუსტად ამიტომ არის, რომ ბევრი მეუბნება უფალო, მაგრამ მეუბნები მათ არ გიცნობთ თქვენ. გამშველდით ჩემგან სიცრუების მოქმედი, რომ ყველა ვერ შევა, ვინც ამბობს უფალო, ყველა მორწმუნე არ ცნობს იესო ქრისტეს. იმიტომ რომ ცდილობენ რჯულის საქმეებით გადარჩენას. პირველი პეტრეს წერილშიც პირველი თავის მე-13-15 მოხლებში ვკითხულობთ. მას მოისარტყეთ თქვენი გონების წელი, იფხიზეთ და სული იმედი გქონდეთ მადლისა, რომელიც მოგენიჭათ იესო ქრისტეს გამოცხადებით. როგორც შვილი მორჩილებისა, მიეცებით თქვენს უწილდელ უმეცრების დროინდელ ბნებებს, არამედ წმინდა იყოს თქვენი ყოველი ქცევა, როგორც წმინდაა თქვენი მხმობელი. თუ კი ჩვენი კეთილი საქმეებითა გადარჩენა, მაშინ რა გასაჭიროა ქრისტეს რწმენა? ჩვენი კეთილი საქმეებით კი არ გადავრჩებით, არამედ იესოს რწმენით. შენ თუ ქრისტეს არ გწამს, მაშინ შენი რწმენა ფუჭია. თუ რწმენა არ გაქვს, სული წმინდის ნაყოფები როგორ გექნება? რწმენის გარეშე საქმე არ არსებობს, რადგან რწმენას ყოველთვის თან ახლავს რწმენის საქმეები და ნაყოფები, ანუ შედეგები. ესე იგი მეუბნებიან ლევანო, შენო ყველაფერიო
ისე გესმის, როგორც გინდაო და არა როგორც წერიაო. კი, მაგრამ საღვთო წერილში გასაგებად წერია, რომ ქრისტიანები ხართ წმინდანებიო, ცოდვებისგან გამოყოფილებიო და ესენი კიდე ამბობენ, ცოდვილები ვაართო. წმინდანი არავინაა, ყველა ვცოდავთ ყოველდღიო. ასეთ ხალხს ეწოდებათ სახარების ურჩი ძეები. ესე იგი, ქრისტე გეუბნება, გახდი წმინდანიო, მიმიღეო, გახდი უცოდველიო და ესენი კიდე არა ქრისტე არ გვინდა, ჩვენ ისე ცოდვილები ვართო იცახია. რადგან ყოველ ფეხის ნაბიჯზე ვცოდავთ. ხო და თუ ასეთი ცოდვილი ხარ, რომ თავის შეუძლებლად მიგაჩნია იმისათვის, რომ გახდე წმინდანი, მაშინ ისიც აღიარე, რომ უწმინდური ხარ. და თუ ხარ წმინდანი, მაშინ და თუ არ ხარ წმინდანი, მაშინ უწმინდური ხარ და უწმინდურებს ღმერთთან აი საერთო აქვთ. აი ახლა ამიხსენი ახალი აღთქმის ეს ტექსტები სხვანაირად როგორ უნდა მესმოდეს, ან ჩემებურად რას ქვია გავიგო, ნახე რას წეს ივანე მახარებელი. პირველი იოანეს წერილის მესამე თავის მე-9 მოხში ვკითხულობთ. ღვთისაგან შობილი არავინ სცოდავს, ვინაიდან მასში რჩება ღვთიური თესლი და არ შეუძლია სცოდოს, რადგანაც ღვთისაგან არის შობილი და კიდევ აი იოანეს სახარების მესამე თავის მესამე მოხში ვკითხულობთ. ყველამ, ვისაც ასე ეიმედება იგი, თავი განიწმინდოს, როგორც ისაა წმინდა. და მე ამატებს, რომ არც ერთ ცოდვის ჩამდეს არ შეუძლია იესო ქრისტეო, ვინაიდან ვიც მასში მკვიდრობს, აღარ სცოდავს. ამას ამბობს პავლეც, რომელთა მიმართ წერილის მე-5 თავის მე-8 მოხში ვკითხულობთ. მაგრამ ღმერთი თავის სიყვარულის ჩვენიდან მიმით გვიმჟღავნებს, რომ ქრისტე ჩვენი გულისთვის მოკვდა, როცა ჯერ კიდევ ცოდვილნი ვიყავით. ეგ ასეთი ვიყავით მანამდე, სანამ ქრისტე შევიმოსავდით. მაგრამ როცა ქრისტე გაცოცხლდა ჩვენში, როგორ შეიძლება კვლავ ვცოდოთ? რომელთა მიმართ წერილის მე-6 თავის მე-2 მოხში ვკითხულობთ. ჩვენ, რომელიც მოუკვდით ცოდვისათვის, როგორ გავიცხოვროთ მასში? ნახე რას წეს ამაზე იოანე მახარებელი. პირველი იოანეს წერილის მე-5 თავის მე-18 მოხში ვკითხულობთ. ვიცით, რომ ღვთის მიერ შობილთაგან არავინ სცოდავს, რადგანაც ღვთის მხოლოდ შობილი ძე იცავს და ბოროტი ვერ ეხება მას. აი ახლა ეს სიტყვები ამიხსენით ვინმე, როგორ არ უნდა გავიგო პირდაპირ, ანუ რას ქვია ჩემებურად გაგება. მე როგორც ვსურს ისე, ესე იგი, ყველაფერი გასაგებად არის ნათქვამი, ხო? მოდი უფრო მარტივად გეტყვი. მოკლედ, თუ შენ აღიარებ, რომ ქრისტე შენთვის მოკვდა, მაგრამ მაინც ცოდვილი ხარ და გჭირდება მისი მიტევება, მაშინ ისიც გაიხსენე, რომ არსებობს სამართლიანი სამსჯავრო შემონახული სახარების ურჩძეებზე. თუ შენ იტყვი, რომ მე წმინდანი არ ვარ და კვლავ ვცოდავ, მაშინ შენ გაიმზადე საჯერის დღისათვის და არახსნის დღისათვის, ვინაიდან ღმერთი როგორი მიმტევებელიცაა, ასეთივე მკაცრი მსაჯულიცაა. ღმერთთან თამას ჯობია საერთოდ არ იარსებოდ. ზუსტად ამ მოტივით ამბობს იესო ასეთ ხალხზე, ვაი ასეთ კაცებს ჯობდა საერთოდ არ დაბადებულიყო, თუმცა ეს ძველ აღთქმაში არ წერია. წინასწარ სამეტყველთა მიერ დაწერილია ესე იგი. წინასწარ სამეტყველთა მიერ დაწერილი არის უბედურებების შესახებ, რაც მოეწევოდა კაცობრიობას ღმერთის შვილებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შედარებითი ალეგორიული გადმოტანილი ის არის, ანუ თარგმნელის მიერ არის შეხსენება სახარებაში, ჯობდა არ დაბადებულიყო, თორე ასე ზუსტად ასეთივე ინტერპრეტაცია ძველ აღთქმაში არ აქვს, რომ არ დაბადებულიყო. პირიქით, ღმერთს ყველას სიცოცხლე სურს და ყველას დაბადება და გამრავლება სურს. მოკლედ, თუ ქრისტეში გამოსყიდული წმინდანი ხარ, უცოდვილობის დაცვა ხომ სწორედ ესაა ქრისტიანობა. ხო და თუ შენ წმინდანი ხარ და კვლავ ვცოდავ, მაშინ გახსოვდეს, რომ იესომ ეს ერთხელ მოგვიტევა და მისი მიღების შემდეგ, როცა ჩვენი სინდისი სრულყო მის და მიერ რწმენით და რომ ერთხელ უკვე განათლებონი, რომელიც იგემეს ზეციური ნიჭი და ეზიანის სულიწმინდეს, ესე იგი, კვლავ ვცოდავთ, ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ეს აღარ გვეპატიება და აღარ შეგვფერის ქრისტიანებს. ებრაელთა მიმართ წერილის მე-6 თავის მე-4 მე-6 მოხლებში ვკითხულობთ და შეუძლებელია, რომ ერთხელ უკვე განათლებული, რომელთაც იგემეს ზეციური ნიჭი და ეზიანის სულიწმინდეს შეითქვეს ღვთის კეთილი სიტყვა და მომავალი საუკუნის ძალი, მაგრამ მაინც დაეცნე, დიახ, შეუძლებელია, რომ ისინი კვლავ განახდნენ სინანულისთვის, ვინაიდან კვლავინდებურად ჯვარს აცვავენ ძე ღვთისას და გმობენ. ნახეთ, რას წერს იოანე მახარებელი. პირველი იოანეს წერილის მე-5 თავის მე-16 მოხში ვკითხულობთ. თუ ვინმე ხედავს, რომ მისი ძმა სცოდავს, მაგრამ ეს არ არის ცოდვა, რომელსაც სიკვდილი მოსდევს, ილოცოს და ღმერთი მისცემს სიცოცხლეს არამოკვდანებელი ცოდვით შემცოდეს. არის მომაკვდინებელი ცოდვაც. მასზე როდი ვამბობ ილოცოს მეთქი. ესე იგი, მასზე როდი ვამბობ ილოცოს, ესე იგი, ეს მართლმადიდებელი მღვდლები რატომ ლოცულობენ მეძავებზე და გადახსირებულ ხალხზე
თან თავს იმით იმართებენ, რომ ქრისტე თურმე ცოდვილების მეგობარი იყო. ხო, მაგრამ ცოდვილებს კვერს კი არ უკრავდა კაცო. რა მაგრები ხართ და ასე გააგრძელებთ და მე მოგიტევებთ მაინც, არამედ ის მათ სინდისს კურნავდა და მებაჟე ზაქესავით მათ ცხოვრებას ცვლიდა. ნახეთ, რაც წეს პავლე ეფესელთან წერილის მეხუთე თავის მესამე მუხლებში. ხოლო სიძვა, ყოველგვარი უწმინდურება და ანგარება საერთოდ აღარ იხსენებოდეს თქვენში, როგორც შეშვენის წმინდად. არც სიბილწე ფრიყური სიტყვა და უკადრი ლიზღობა, არამედ უპირატესად მადლიერება. რადგანაც იცით, რომ არც მეძავს, არც უწმინდურს და არც ანგარს, რომელიც არის კებსახური, არ აქვს სამკვიდრო ქრისტესა და ღვთისასუფეველში. არავინ გაცნოთ ფუჭის სიტყვით, რადგანაც ამისთვის მოიწევა რისხვა ღვთისა ურჩობის ზეთა თავზე. ამიტომაც ნუ იქნებით მათი თანაზიარნი. რადგან ოდესღაც ბნელი იყავით, ახლა კი ნათელი ხართ უფალში. მას იარეთ, როგორც ნათლის შვილებს შეშვენით. ხედავთ, ქრისტიანი ისე უნდა ცხოვრობდეს და იქცეოდეს როგორც უცოდველი და როგორც წმინდას შეჰპერის და არა ისე, როგორც თვითონ გაუხარდება. ფეხები აუწიოს ყველას, ვინც მოიწონება და მერე მამაოს ჩააბაროს აღსარებაში ვიმრუშევ. ნახეთ, რას წერს კიდე პავლე პირველი კორინთელთა მიმართ წერილის მეხუთე თავის პირველ მე-13 მუხლში. ისიც მოგწერეთ, არ შერეოდით იმათაც, ვინც ასე თქვა ძმად იწოდება, მაგრამ კლავინდებურად მემრუშიან და ანგარი, კეფსახური თუ მაგინებელი, მემთვრალი თუ მტაცებელი და პურიც კი არ გეჭამათ მასთან ვინაიდან. რად განეკითხო გარეშენი, განა თქვენ შინაურებს არ განეკითხავთ, გარეშენი კი ღვთის მიერ განეკითხებიან, მას მოიკვეთეთ უკეთური. პავლეს ეს სიტყვები მოყავთ ცდარ არგუმენტად, ვითომ პავლე იძახის, რომ ცოდვილებს შორის უპირველესი ვარო. აქ საუბრობს არა იმაზე, რომ პავლე ცოდვილად დარჩა მაშინ აღარ იტყოდა წმინდანი ვარო, შეწყალებული, არამედ იტყოდა უწმინდური ვარო, არ ვარ წმინდანიო. ნახეთ, რაც წერს პავლე პირველ ტიმოთეს მიმართ წერილის პირველი თავის მე-15 და მე-17 მუხლში. სარწმუნოა ყოველგვარი შეწყნარების ღირსია სიტყვა, რომ ქრისტე იესო მოვიდა ქვეყანად, რათა ეხსნათ ცოდვილნი, რომელთა შორისაც პირველი მე ვარ. მაგრამ სწორედ იმიტომ ვიქენ შეწყალებული, რომ იესო ქრისტეს პირველად ეჩვენებინა ჩემში მთელი ცუდოვანება მათ და სანიმუშოდ, მომავალში რომ ირწმუნებენ მას საუკუნო სიცოცხლისათვის. ხოლო საუკუნეთა მეუფეს უხრწნეს უხილავს და ერთადერთ ღმერთს. პატივი და დიდება უკუნითი უკუნისამდე ამენ. რათა ეხსნათ ცოდვილნიო და როცა იხსნა ცოდვილნები შენ როგორღა ამბობ რომ ცოდვილი ვარო? პავლე აქ საუბრობს იმაზე, რომ როცა ქრისტიან წმინდანებს ხოცავდა, მაგ დროს იყო ცოდვილი, ხოლო როცა ქრისტემ შეცვალა ის და გახდა წმინდანი და უცოდველი. პავლე შეიცვალა კაცისკვლელი და კრეხელი პავლე ქრისტეს ქადაგებელი გახდა. პავლე მოციქული იმიტომ იძახის ცოდვილი ვარო, რომ ის წმინდანობის პერიოდშიც კი არ ივიწყებდა თუ რეებს ჩადიოდა და ცხვენოდა თავის ჩადენილ ქცევებს და მას არასდროს გაიმეორებდა. როცა რაღაცას ნანობ გულწრფელად, მაშინ მის ხელახლა გამეორებას აღარ შეეძლები, ასე არაა? თუ პავლე იტყოდა, რომ მე ცოდვილი ვარ კვლავ, მაშინ ისევ დაეხოცა ქრისტიანები, თუ ისევ ცოდვილი იყო. პავლე რომ ჩამოშორდა ძველ ცხოვრებას, იმიტომაც გახდა წმინდანი. თუ პავლე ცოდვილი იყო, მაშინ არ უნდა შეცვლილიყო. პარადოქსია რა, როდესაც პავლე თავს წმინდას უწოდებს დამაუდრებლად ცოდვილსაც. ან ერთი უნდა იყოს, ან მეორე, ან ჭუჭყიანი უნდა იყო, ან სუფთა, ვინაიდან უსამართლოებს წილი არ აქვთ ღვთის სამკვიდრებელში, როგორც წერს დავითი თავის ფსალმუნებში. მეხუთე ფსალმუნის მე-15 მუხლში კითხულობ, რადგანაც არ ახალ ბოროტების მოყვარული ღმერთი, ბოროტება ვერ დაისადგურებს შენთან, ვერ დადგებიან ქედმაღალნი შენს წინაშე, ქედმაღალნი ან უსამართლონი. შენ გძულს ყველა, ვინც უსამართლობის ჩამდენია, შენ დაღუპავს სიცრუის თქმა, სისხლის მსვენელი და მაუხრებელი კი წავლენ შენგან. ნახეთ, რას წერს კიდევ პავლე მეორე კორინთელთა მიმართ წერილის მეხუთე თავის მე-20-21 მუხლებში. ამრიგად ქრისტეს გულისათვის ვართ მოვლენებულნი და თითქოს ღმერთი შეგაგონებდეთ ჩვენი მეშვეობით. ქრისტეს სახელით გთხოვთ, შეურიგდეთ ღმერთს, რომელმაც ცოდვის არ მცოდნე, ცოდვის მსხვერპლად აქცია. რათა შეგაგონებდეთ ჩვენი მეშვეობით ქრისტეს სახელით გთხოვთ, შეურიგდით ღმერთს, რომელმაც ცოდვის არ მცოდნე, ცოდვის მსხვერპლად აქცია, რათა ღვთის სიმართლედ ქსეულიყავით მასში. ამბობს შეურიგდითო ღმერთსო, თუ კი შერიგდით, მაშინ კიდევ ცოდვილი რატომ ხარ? თუ კი ქრისტემ ღვთის სიმართლედ გაქცია მასში, შენ როგორღა ამბობ რომ ცოდვილი ხარ? ცოდვილთა სახსნად მოვიდა ღმერთი და თათუ გამოგიხსნა, კვლავ ცოდვილად რატომ ხარ რჩები? ესაა სპირით ამბობს უფალი, რომ სამართალს სამართლიანობაზე მედავებიანო, თავად სამართალსო სამართლიანობაზე მედავებიანო, ესე რაღაცა წინააღმდეგობაში მოდიან. თუ ღმერთია სიმართლე ერთადერთი,
მაშინ ღმერთის წინააღმდეგ წარმოთქმული ნებისმიერი სარჩელი და ასე ვთქვათ, საჩივარი გამოდის, რომ სამართლიანობის საწინააღმდეგოდ არის წარმოთქმული ადამიანთა მიერ. რას ქვია, რატომ შექმნა ადამიანი თუ კი წინასწარ იცოდა რომ დაიცემოდა? ეს რა კითხვაა საერთოდ? განანახილავი ეტყვის თავის შემოქმედს რატომ გამაჩინეო? ხო და შე რატომ ეკითხები ღმერთს, რატომ შემქმენიო, თუ კი იცოდი რომ დავეცემოდიო? შენი მკითხვას უპასუხე, რასაც სიმართლე მოითხოვ შენგან. კერძოდ, არ დაგაინტერესდა, სად იყო ღმერთი, როდესაც ადამი ევასგან მიწოდებული ხის ნაყოფის ჭამა დააპირა. რატომ არ ჩაირედე ხელი და რატომ არ გააგდებინა? მოკლედ, ბევრი ისეთი თემაა, რაც პირდაპირ არ უნდა გავიგოთ. ბიბლიაში რადგან პარადოქსი არ აღმოჩნდეს, ბიბლიაში ჩაწერილი სიტყვები ერთმანეთს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს. სად იყო ღმერთი, როდესაც ადამი ევასგან მიწოდებულ ნაყოფის ჭამა დააპირა? რატომ არ ჩაირედე ხელი და რატომ არ გააგდებინა? ასე რომ ღმერთმა ადამი გააჩინა სამყაროს პატრონი და ჩააბარა ცხოველთა ფრინველთა სამყარო. მცენარეების მოვლა დაავალა, ამაში ცუც ვერაფერს ხედავ. რა კითხვაა, რა საჭირო იყო ამ ყველაფრის შექმნაო? რო კითხულობ, შენ შემოქმედზე მეტი გესმის, თუ რა არის ვერ ხვდები? რამეს უსწორებ მას? აზე ხარ ამ ხელას სულელური კითხვაა, რა საჭირო იყო ამ ყველაფრის შექმნაო? და რა არ მოგწონს? ის რომ სიკვდილი არსებობს და რა ამით მერე თუ ღმერთმა თქვა ჭამდა მოკვდებით. ესე იგი ასეცაა, მაგრამ ქრისტიანთა რწმენა იმაშია, რომ იესოსთან ერთად დავიმარხე და მასთან ერთად დავდექით სიცოცხლეში, როგორც თავად იესო ამბობს. იოანეს სახარების მეხუთე თავის 24 მოხდში კითხულობთ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ვინც ისმენს ჩემს სიტყვებს და სწამს, იგი ვინც მომავლინა, აქვს საუკუნო სიცოცხლე და არ წარუდგება სამჩავს, არამედ უკვე გადავიდა სიკვდილიდან სიცოცხლეში. ღმერთი ადამიანის გონებისთვის ბოლომდე შემეცდებოდი რომ ყოფილიყო, მაშინ ადამიანების შექმნიდან მას და შემოქმედის სტატუსი დაიკარგებოდა. ამიტომ ამბობს პავლე, 1 კორინთიდან მარწელის მეორე თავის 16 მოხში ვკითხულობთ. რადგან ვინ შეიცნო ქრისტეს აზრი, რომ ასწავლოს მას, ჩვენ კი ქრისტეს აზრი გვაქვს. ვინ ჩასტო უფლის განზრახვას ისე რომ ჭკვა ასწავლოს მას, ამიტომ შეუძლებელია ღმერთის გაკრიტიკება. შენ თვითონაც არ იცი მისი ქმედება სასიკეთოა თუ საბოროტო. იობის მაგალითი კარგი გაკვეთილია. ერთი შეხედვით თითქოს ღმერთი უსამართლოდ ექცევა იობს, მაგრამ შედეგი სასიკეთოა, ასე რომ ხშირად უფალი იყენებს დასჯის ხერხს, არა საბოროტოდ, არამედ სამკურნალოდ, რათა შედეგი იყოს გამოჯამრთელება და არა დაავადება. როდესაც ექიმი ოპერაციას აკეთებს, ერთი შეხედვით ცუდს აკეთებს, როდესაც ოპიუმით უყუჩებს პაციენტს, მაგრამ ოპერაციის შედეგი გამოჯამრთელება და არა დაავადება. ასეა ღმერთის ხშირად ის გვაგზავნის სრულ ხალხში, რათა გამოსცადოს ჩვენი გულები, რამდენად გვიყვარს ის. გულების მცდელია უფალი, მკაცრი მსაჯული, რომელიც მამა არჩის თავის შვილს და წვრთნის მას, რომ კარგი უნდა გაზარდოს. ასეა ღმერთიც, როგორც ეზრას ეუბნება, შენ ჩემზე მეტად ვერ შეიყვანებ ჩემს ქმნილებასო. ასე რომ რა უკეთესი ადამიანისათვის ეს თავად ადამიანმაც კი არ იცის, არამედ ეს იცის მხოლოდ მისმა შემქმნელმა. სიკვდილი ბოროტება არაა, სიკვდილი ეს არის ღვთის სიტყვის მყისვე შესრულება, რადგან ეს თქვა მიწისგან ხარ აღებული და მიწად იქცევი. ეუბნება ადამიანს უფალი, ასე რომ საგანგაშო არაფერია იმაში, რომ ფიზიკურ ხრწნას განიცდის ჩვენი სხეული და სავალალო ისაა, როცა რეალობის მიუხედავად ღმერთის სიტყვის ძალის არ ვჯერა და გამოგონილ ღმერთს ვეთაყვანებთ. ის, ვინც მამაოებმა შექმნეს და არა ის, ვინც რეალურად არსებობს. და როგორც პავლე ამბობს, თავად ანიჭებს ყოველივე სუნთქვას და სიცოცხლეს, ხოლო იესო პირდაპირ ამბობს იოანეს სახარების მეხუთე თავის 51 მოხში, რომ დიდებას არ ვიღებ კაცთაგან. თუ არ აღიარებ, რომ ცოდვილი ბუნების მატარებელი ხარ და ქრისტემ გამოგიხსნა, მაშინ ფუჭია შენი რწმენაო. ხოლო ის, რომ ცოდვა მკვიდრობს ქრისტიანებშიც, ეს სულაც არ აყენებს ზიანს ქრისტიანის უცოდელობას. მოციქული აქ გულისხმობს ისეთ ხალხს, ვინც საერთოდ არ აღიარებს, რომ ცოდვილი ბუნების მატარებელი არსება და არა თავისთავად ცოდვილი, ვინაიდან ქრისტიანი ცოდვილი აღარაა და აღარ ცოდავს. თავისთავად წინააღმდეგობაში არ მოვიდოდა იოანე მახარებელი, რომ ეთქვა, თუ ვამბობთ, რომ არ გვაქვს ცოდვა, 1 იოანეს 1 თავის მეორე მოხსში, ანუ აქ საუბარია მანამდე სანამ ქრისტიანი გახდებოდა. თუ იტყვის, რომ აი მე არ ვიყავი, არ ცოდავდი, არ ვიყავი ცოდვილიო და არ ცოდავდიო, არც მანამდე და არც ქრისტე რაღაც საჭიროა მაშინ. აი ასეთ ადამიანს საუბრობს იოანე და არა ქრისტიანზე. მოკლედ, მეგობრებო, პარადოქსი არა აქვს. ქრისტიანში ცოდვა კი მკვიდრობს, ვინაიდან მისი სხეული ხრწნას ექვემდებარება და ხსნეული ხრწნას რო ექვემდებარება, ეს ნიშანია.
სიკვდილი ნიშანია ცოდვის ბატონობის სხეულზე, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ წმინდანი და უცოდელი არაა. მაშინ რა უნდა ვთქვათ იესოს ხორცი და სხეულზე, რომელსაც სიკვდილი შეეხო? ჩვენ კი ვიცით, რომ სიკვდილი ცოდვის ნიშანია სხეულზე. ადასტურებს შენში არსებულ ცოდვის არსებობას, მაგრამ მადლით ვარ გამოხსენე და ნუ ღარ დამემონებით მას, როგორც ამბობს პავლე, რომელთა მიმართ წერილის მე-6 თავის მე-14 მუხლში. ვეღარ გეუფლებათ ცოდო, ვინაიდან ჯულის ქვეშ კი არა ხართ, არამედ მადლის ქვეშ. ცოდვილი სხეულის მატარებელი ქრისტიანი არ ნიშნავს იმას, რომ ის კვლავ ცოდვილია. როდესაც პავლე მოციქული აქ საუბრობს სხეულის გამოსყიდვაზე, ის არ გულისხმობს, რომ ცოდვილი ან დაუწმინდული. ზუსტად ამაზე დავწერეთ ზემოდას. მაშინ რაღა უნდა გვეთქვა ქრისტეს სხეულზე, რადგანაც ის მარიამისაგან იშვა ცოდვილი სხეულის მატარებელი დადიოდა დედამიწაზე, ჩვენ ვერ ვიტყუდით ამის გამო ის იყო ცოდვილი კაცი, ასე არაა? ხო და ქრისტიანი არის მასში გამოსყიდული მიუხედავად იმისა, რომ ცოდვილი ბუნების მატარებელია. აქ ხშირად ეშლებათ ხოლმე, როდესაც საქმე ეხება გამოსყიდვის დოგმას და პავლეს ეს მუხლი მოყავთ, რომელთა ეპისტოლეს მე-8 თავის 23 მუხლი. ცდარ არგუმენტად. და არა მარტო ის, არამედ ჩვენც სულის პირველდაყოფის ქონანი ასევე გმინავთ შინაგანად ღვთის ძეობისა და ჩვენი სხეულის ღვთის მოლოდინში. ისე თითქოს ახლა გამოსყიდულები ჯერ არ ვიყოთ და ეს არის ტყუილი. ავიწყდებათ, რომ ეს სრულებით არ უარყოფს ჩვენს გამოსყიდვას, თითქოს ჯერ არ გამოგვესყიდოთ იესოს. სიკვდილი ეს არის ნიშანი ცოდვის ბატონობისა სხეულზე, მაგრამ სრულებით არ მიშლის ხელს ვიცოცხლო ქრისტეში მისი მადლით და სიტყვის რწმენით, როგორც წერს პავლე კოლოსელებს, მეორე კორინთელთა მარწერის მე-თავის მე-5 მუხლში კითხულობთ. მისი წყალობით ვამხობთ ყოველგვარ ზრახვას და ქედმაღლობას, ღვთის შემეცნების წინააღმდეგ აღზრდას და მისითვე ვატყუებთ ყოველგვარ აზრს, რათა დაიმორჩილოს ქრისტეს. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ უკვე გამოსყიდულები, მიუხედავად იმისა, რომ სხეული ჯერ კიდევ არ ვართ სრულყოფილები, ეს ხელს არ გვიშლის იმაში, რომ ქრისტეში გავცოცხლდეთ და ვიცოცხლოთ. რომელთა მიმართ წერილის მე-3 თავის 23-24 მუხლებში ვკითხულობთ, რა გიყვა ყველამ სწოდო და მოაკვდა ღვთის დიდებას, მაგრამ ყველანი უსასყიდლოდ მართლებიან მისი მადლით და იესო ქრისტეს მიერ გამოსყიდვის წყალობით. და კიდევ 1 კორინთელთა მიმართ წერილის 1 თავის 20-31 მუხლებში ვკითხულობთ. მისგან ხართ ქრისტე იესოში, რომელიც იქცა ჩვენთვის ღვთის მიერ სიბრძნეთ, სიმართლეთ, განწმენდად და გამოსყიდვად. რადგან წერილის არ იყოს, ვინც იქადით უფლით უნდა დაიქადოს. იერემიას 19 მე-9 თავის 23 მუხლში წერია ეს. და კიდევ 1 პეტრეს წერილის 1 თავის მე-18 მუხლში ვკითხულობთ. რა გიყვა ვიცით, რომ ხრწნადი საფასით ოქროვერცხლით როდიხართ გამოსყიდულნი მამათა მიერ მოცემული ამავე ცხოვრებისაგან. და კიდევ ეფესელთა მიმართ წერილის 1 თავის მე-7 მუხლში ვკითხულობთ. ვის მიერაც გვაქვს გამოსყიდვა, მისი სისხლით და ცოდვათა მოტევება მისივე მადლის სიმდიდრით. ჩვენ ქრისტიანებს უკვე გვაქვს გამოსყიდვა, უბრალოდ მოვერით ახალ სხეულებს. როგორც სხვაგან ამბობს პავლე 1 კორინთელთა მიმართ წერილის მე-15 თავის 51-54 მუხლებში ვკითხულობთ. აჰა, გეტყვით თქვენ საიდუმლოს, ყველანი როდი მოკვდებით, მაგრამ ყველანი შევიცვლებით. ერთ წამში თვალის დახანხავებაში, როცა ახმიანდება უკანასკნელი საყვი, რადგანაც ახმიანდება და მკვდრები აღდგებიან უხრწნელი, ხოლო ჩვენ შევიცვლებით. რადგანაც ამ ხრწნადმა უნდა შეიმოსოს უხრწნელობა და ამ მოკვდავმა უნდა შეიმოსოს უკვდავება. ხოლო როდესაც ეს ხრწნადი შეიმოსავს უხრწნელობას და ეს მოკვდავი შეიმოსავს უკვდავებას, მაშინ აღსრულდება დაწერილი სიტყვა. დაინთქა სიკვდილით ძლევით. სად არის სიკვდილო ნესტარი შენი, სად არის ჯოჯოხეთო ძლევა შენი. ოსია წინასწარმეტყველის მე-13 თავის მე-14 მუხლში წერია ეს. წინასწარმეტყველება. და აღსრულდება მეორე მოსვლისას, სკოლის თაგვამისას. ჯერ არ აღსრულებულა. ხოლო სიკვდილის ნესტარი ცოდვა, ცოდვის ძალა კი რჯული, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომელმაც მოგცა ძლევა ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ. ქრისტეს სხეული იყო ცოდვილი ბუნების მატარებელი. თუ ვიტყვით, რომ ქრისტეს სხეული არ ყოფილა ცოდვილი ბუნების მატარებელი, მაშინ გამოსყიდვის დოგმატი ყალბი ყოფილა. აბა რომელი ცოდვა მიემსწვალა მაშინ ჯვარს? თუ კი აქ არ იგულისხმება ქალწულ მარიამისგან აღებული ცოდვილი სხეულის ბუნება, ქალწულ მარიამისგან ცოდვილი სხეული არ შეიმოსა? აბა რაში დასჭირდა მარიამის მუცლიდან გამოსვლა, ხო? საშვიდან. დიახ, მასში არ არის ცოდვა, მაგრამ მისი სხეული ცოდვის ბატონობის ქვეშ იყო მაინც. თუ კი სუფთა წმინდა წერილისეული გადმოცემით ვიხელმძღვანელებ, ჩვენ ვიცით, რომ იესომ წინა დაირჩიოდა და აღასრულა განწმენდის წესით ტაძარში. დედამისმა მარიამმა, ლევიანთა წიგნის მე-12 თავის მიხედვით. ასე რომ ქრისტემ შეიმოსა ცოდვით დაზიანებული სხეული, ვინაიდან სიკვდილის ბატონობა ცოდვის ნიშანია სხეულზე, ხოლო თავისთავად იესო ქრისტეში ცოდვა არ არსებობდა. როგორც
ჩვენ ქრისტიანებში აღარ არსებობს ცოდვა, მიუხედავად იმისა, რომ ვართ მოკდავ ცოდვადაცემულ სხეულში. თუ კი ვიტყვით, რომ იესოს არ ქონია ცოდვით დაზიანებული სხეული, მაშინ ვიქნებით მატყუარები. მაშინ ხდება კითხვა, რაში დასჭირდა იესოს მარიამისგან სხეულით შობა? თუ კი მისი სხეული დაზიანებული არ იყო და მაშინ რატომ შეეხო ცოდვა? ასე რომ აბსურდამდე მივყავართ ჩვენს სწავლებას. ქრისტეს ქონდა რა ჩვენნაირი ცოდვილი სხეული, დედამისისგან აღებული, მას არ ქონია ჩვენნაირი ცოდვის დაცემული მიდრეკილება, ვინაიდან ის ადამიანით არ ეურჩა მამა ღმერთს და მასში არ იყო ცდომა. ზუსტად ამის გამო ვერ მიიღო ასეთი სხეული ჯოჯოხეთმა და უკან ამოანთხია იგი. ეს არის გამოსყიდვის ქრისტიანული დოქსოლოგიური გაგება. ქრისტემ შეიმოსა ჩვენნაირი ცოდვილი სხეული და ჯვარზე მიალურსმა ცოდვის ბრალდება, ანუ ხელწერილი. ანუ ჯვარზე კი არ დაიწყევლა როგორც შემდგომ გამხდარი ცოდვილი, არამედ მანამდე იყო მისი სხეული ცოდვის მატარებელი და ზუსტად ეს ცოდვის ქარტია მიალურსმა ჯვარზე, როგორც წერს პავლე კოლასელებს მეორე თავის მე-14 მოხში. სწავლი წარხოცა ჩვენ გამოს შეთხზული და ჩვენს წინააღმდეგ მიმართული ხელწერილი. შუაგულიდან აიღო და ჯვარს მიალურსმა იგი. მამა ღმერთმა მოავლინა ძე, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ მას ჰქონდა კაცობრივი ბუნებაც და ჯვარზე აიტანა ცოდვის მიერ დაზიანებული სხეული. თორე თავისთავად ბუნებით ძე ღმერთს არ ჰქონდა საჭიროება გამოესყიდა საკუთარი თავი, ვინაიდან იგი განკაცდა. ეს ნიშნავს იმას, რომ მან ცოდვილი სხეული შეიმოსა. როგორც ამბობს პავლე, ცოდვის არ მცოდნემ ჩვენთვის ცოდვა აქმნა. მეორე კორინთელთა მარტვილის მე-5 თავის 21 მოხდა. აქედან გამომდინარე ვიგებთ, რომ კაცობრიობის ცოდვები იესო გამოისყიდა არა მარტო მათი, არამედ თავისი სხეულით ზიდან კაცობრიობის მთელი ცოდვა. ამ სხეულის მეშვეობით, რომელსაც ბერძნულად დიაფისორა ეწოდება და დავითი წერს მე-15 ფსალმის მე-10 მოხლში. რადგან არ დაუტევებ ჩემს სულს ჯოჯოხეთს განსახსნელად არ გავიმეტებ შენს წმინდას. შენს წმინდას რო წერია სეპტუაგინტაში დიაფისორა არის ჩაწერილი. მაცხოვრის სხეულს გულისხმობს ცოდვა ქმნა, ანუ შეიმოსა ცოდვილი სხეული, რომელმაც განიცადა სიკვდილი, მაგრამ ვერ შეეხო ხრწნა, რადგან ღმერთმა გამოისყიდა ადამიანის სხეული იესოს სხეულის მეშვეობით. ესაიაც წერს ამაზე. ესაიაც 17 თავის მე-7 მოხში. გითხულობთ, იმ დღეს მიიხედავს ადამიანი თავისი შემოქმედისაგან და თვალებს მიაპყრობს ისრაელის წმინდას. ბერძნული ტერმინი კრინონ, იგივე განკითხვა, სულაც არ ნიშნავს რამე ცუდის გაკეთებას. ეს მართლმადიდებელმა მატყუარებმა მოიგონეს. სინამდვილეში, წმინდანი განეკითხავენ ქვეყნიერებას, როგორც პავლე წერს პირველი კორინთელთა მარტვილის მე-6 თავის მე-5 მოხში. გითხულობთ, თქვენ და სამარცხვინოდ ვამბობ, ნუ თუ თქვენ შორის არ არის არც ერთი ბრძენი, ვისაც შეეძლოს თავისი ძმების განკითხვა. განკითხვა სულაც არაა ცოდვა და საძრახისი. რამ? ეს არის საღი აზრის დაფიქსირება, შეგონება ადამიანისათვის, ამიტომ ამბობს პავლე, წმინდანი განეკითხავენო, თავად კი არავისგან განეკითხებიანო. ვინაიდან რატომ უნდა განეკითხოს ჩემი სინდისი სხვა? ზუსტად ამ მოტივით წერს პავლეც პირველი კორინთელთა მარტვილის მე-11 თავის 31 მოხში, რადგან ჩვენ თავს რომ განვიკითხავდეთ, აღარ ვიქნებოდით სხვის მიერ განკითხულნი. თუ კი შენი სინდისი სუფთაა, მაშინ რა შეგჭირდება სინანული იმაზე, რაც არ გაწუხებს? ძალით როგორ ინანებ იმას, რაც არ ჩაგიდენია? ეს მომავები კიდე აბაშვილო, შენ ცოდვას არ იდენო, უცოდველი ხარო? დიახაც, ქრისტიანობა ზუსტად უცოდველობის დაცვაა. ნახე, რას წერს პავლე რომაელთა მარტვილის მე-6 თავის 22 მოხში. ხოლო ამჟამად, როცა ცოდვისაგან გავთავისუფლდით და ღმერთს დაემონეთ, სიწმინდეა თქვენი ნაყოფი, დასასრული კი საუკუნო სიცოცხლე. გაიგეთ, მეგობრებო, რომელთა ეპისტოლის მე-6 თავის 22 მოხლში. კარგად წაიკითხეთ ეს მოხლები. ცოდვისგან გავთავისუფლდით და სიწმინდეა თქვენი ნაყოფიო და არა სიბილწეო და კვლავ ცოდვებში ყოფნაო. ქრისტიანს სიძვა, მრუშობა აღარ ეპატიება. მართლმადიდებლური ორგანიზაციის მამაოები კი მაინც პატიობენ და კვერს უკრავენ. თუ კიდევ ჩაიდინა, კიდევ პატიობენ ამ მომაკვდინებელ ცოდებს, რომელსაც ქრისტე აღარ პატიობს, არამედ საუკუნო სასჯელისათვის ინახავს ასეთებს, სახარების ურჩ ძეებს. თვითონ იოანე მახარებელიც წერს, რომ მათზე ვინც მომაკვდინებელი ცოდვით ცოდავს, როდი გეუბნებით ილოცოს თქო, არამედ მათზე ვინც არ მომაკვდინებელი ცოდვებით, ანუ შეცდომებს ჩადის. მაგალითად გავიხსენოთ პეტრე, როგორ თვალთმაგცობდა. გალატთა მარტვილის მეორე თავის მე-13 მოხში გითხულობთ. მასთან ერთად თვალთმაგცოდნენ დანარჩენი იუდეველნიც, ასე რომ თვით ბარნაბა მოციქულიც კი ჩაითრია მათმა თვალთმაგცობამ. ესეთი ცოდვები არის მიტევებად, შეცდომებია, როცა ადამიანი შეგნებულად კი არ ათვიცნობიერებს ჩადენილ ცოდვას ან შეცდომას, არამედ გაუთვიცნობიერებლად შიშით გზით, რომ რამე ზიანი არ მიადგეს სახარების გადაგებას. მნიშვნელობა აქვს
შეცდომის ჩადენის გარემოებას. რა გარემოებში ჩადის ადამიანის შეცდომას? თორე თავისთავად სუფთა იყო პეტრე მოციქული, როდესაც თვალთმაქცობდა. სუფთა იყო შედეგებზე, იმიტომ მისი თვალთმაქცობა არ იყო გამოწვეული ბოროტიქციის შედეგებით დასამთავრებლად, არამედ კეთილი შედეგებით, რათა არ მისდგომოდა ზიანის ახარება. თუმცა პავლე მოციქულმა მაინც ამხილა, რომ რაც არ უნდა მოხდეს ასეთი თვალთმაქცობას, ჯობია რომ აღიარო და საჯაროდ იქადაგო ქრისტე. და თქვა რომ აღარ არის საჭირო გაუცხოება იუდეველსა და წარმართშორის. არ უნდა ჭამდეთ საცალკე, არამედ ყველანი ძმები ხართ ქრისტეში. ეს უნდა ესწავლებინა პეტრეს, მაგრამ ფრთხილობდა რომ ამის გამო შეიძლებოდა საერთოდ აკრძალებულიყო ქრისტეს ახარება იერუსალიმში. პირველი თესალონიკეთა მარწერის მე-4 თავის მე-3-4 მუხლებში კითხულობთ, ვინაიდან ეს ღვთის ნება თქვენი სიწმინდე, რათა განერიდოთ სიძვას და თითოეულმა თქვენგანმა იცოდეს, როგორ შეინახოს თავისი ჭურჭელი სიწმინდით, პატიოსნებით. თუ ღვთის ნება ესაა და შენ არ ასრულებ მის ნებას, მაშინ გაიხსენე იესოს სიტყვები. მათეს ახარების მე-7 თავის 21 მუხლში კითხულობთ, ვინც მეუბნება უფალო, ყველა როდეს შევაცა თასოსფეროში, არამედ ის, ვინც აღასრულებს ჩემი მზეციერი მამის ნებას. ქრისტიანი რომ უცოდველია, ამას იოანე მახარებლის წერილიც ადასტურებს. პირველი იოანეს წერილის მე-3 თავის მე-6 მუხლებში კითხულობთ, არც ერთ მათგანს, ვინც კვიდრობს მასში, ანუ იესო ქრისტეში, არ შეუწოდოს, არც ერთ შემცოდდეს, არ უხილავს და არ შეუცვნია იგი. თუ კი შემცოდი ადამიანი არ კვიდრობს იესო ქრისტეში, მაშინ როგორ ეპატიება ქრისტიანს მომაკვდინებელი წოდები? სწორედ ესაა დარღვევა ქრისტიანული სწავლების, როცა ადამიანი არ იცვლება აღსარებას ზიარებით და ისევ იგივე რჩება. მას არ შორის ეს ყალბირწმენა, მას ვერ შეუცვნია ქრისტე, რომელიც ცვლის ადამიანს. მკვლელი პავლე ღვთისმეტყველად აქცია. შეუბრალებელი ევაზაკელი მობიერი და მწყალობელი გახადა. მებაჯე ზაქე შეცვალა და კიდევ ვინიც ის ვის გულებს შეეხო მისი მაცხონებელი სიტყვა. ბერძნული ტერმინი კრინონ პირველი კორინთელთა მე-6 თავის მე-5 მუხლში. დიაკრინონ იგივეობრივია კრინონის, ვინაიდან დია წინსართი აღნიშნავს გრამატიკულ ფორმას და არა ტერმინის შინაარსში შეცვლას. ვინაიდან თქვა რომ განკითხვა არ შეიძლება და ვინ თქვა რომ განკითხვა არ შეიძლება? თქვენ მართლმადიდებლები არ ასწავლით რომ წმინდანები განეკითხავენ ქვეყანას, არამედ ასწავლით რომ განკითხვა ეს არის დანაშაული და ვინმე თუ რამე გააპროტესტა, იმას უწოდებთ ეკლესიის მტერებს. ჯერ ერთი უნდა იცოდეთ რომ ეკლესიას მტერი არ ყავს, იმიტომ რომ ქრისტეს ეკლესია დაუმარცხებელია. თავად იესომ თქვა, ვინც ამ ქვაზე დაეცემა დაიმტვრება და ვისაც ეს ქვა დაეცემა გასრეს. ასე რომ ფრთხილად იყავი, როდესაც ქრისტეს ცოცხალ ქვებზე ქრისტიანებზე ასე წერე, რომ მე ვითომ შეცდომაში შემყავს ხალხი. დამისაბუთე რაში შევიყვანე შეცდომაში, როდესაც ქრისტეს ცოცხალ რაში შევიყვანე შეცდომაში. ლინგვისტურად თქვენ უფრო დიდ უვიცობას ამჟღავნებთ, როდესაც ამბობთ რომ ამ ტერმინში დიაკრინონში არ იგულისხმება გასამართლება, არამედ დაპირისპირება სიმართლესთან. ატყუებთ ხალხს, როცა ეუბნებით რომ არ განეკითხო. მე ჩემს პოსტში მე მგონი გასაგებად დავწერე, ქრისტე ვის მიმართავს ამ სიტყვებს? არ განეკითხო, მიმართავს არა ქრისტიან წმინდანს, არამედ ბოროტმოქმედს, ვისაც სხვების დედანაშაულება უნდა იმაში, რაშიც თავად არის მხილებული. შენ როცა მიქარავ, სხვაზე ხელი აღარ უნდა გაიშვირო. იგივე ბრალდებით, რა ბრალდებიცაც შენ ხარ მხილებული სხვებისგან. ეს არის განკითხვის არსი. ზუსტად ამ მოტივით წერს პავლეც პირველი კორინთელთა წერილს მე-11 თავის 31 მუხლში. რადგანაც ჩვენს თავს რომ განვიკითხავდით, აღარ ვიქნებოდით განკითხული. ანუ ყველანი რომ ჩვენს თავებს ვასამართლებდით და განაჩენი გამოქონდეს ჩვენი თავისთვის, მაშინ სხვისთვის ანალოგიური განაჩენის გამოტანა გაგვიჭირდებოდა. რაშიც მხილებული იქნებოდა ჩვენი სინდისი, ესაა სიყვარულის საფუძველი, როგორც ამბობს პავლე, მოყვასი თავის მოყვარის სიბოროტეს აღარ უზამს, იმიტომ რომ ვინც მიყვარს, იმას ზიანს ვეღარ მივაყენებ. არამედ თუ ცუდად მომექცა, ვეცდები მის მკურნალობას, გაცისებულის გათბობას, წყენას და შურიძებას არ ჩავიდებ გულში, არამედ სიყვარულით გადავხდი მის ბოროტქცევაზე ჩემს მიმართ, რათა მასში გაიღვიძოს სინდისმა და დაფიქრდეს კი, მაგრამ რას ვერჩი ამ კაცს, რა დამიშავა? რატო ვემტერები? აი ამაზრამდე მიყვანა ქრისტიანის ვალი, მიიყვანო ავაზაკის საზროვნება იქამდე, რომ გაიზიაროს სხვისი ტყივილი თავის თავზე, ისე როგორც თავად უკეთებდა ამას სხვას, როგორც ქრისტე მიიყვანა ავაზაკი იმ აზრამდე ჯვარცმისას, რატომ მეორე ავაზაკი არ მივიდა ამ აზრამდე? თუ კი ეს ქრისტეს გარეშე შესაძლებელი იყო, მაგრამ თავად ქრისტეს ხილვაც ვერ გიშველის, როცა გააზრება არ გაქვს ამ ყველაფერს. ნახეთ, რაც წეს პავლე მოციქული რომაელთა წერილს მე-15 თავის მე-3 მუხლებში. ყოველი ჩვენგან უნდა ცდილობდეს ამოს მოყვას, მის და სასიკეთოდ და ასაშენებლად, რადგანაც ქრისტე თავის სიამოვნებას კი არ ეძებდა, არამედ როგორც წერია, შენი მაგინებლის გინება დამატდა თავს. 62 ფსალმურის 1 მუხლში წერია ეს. და კიდევ რომაელთა წერილს მე-14 თავის 113 მუხლში ვკითხულობთ.
შენ კი რადგან იკითხავ შენს ძმას, ან რაღაც შეურაცხყოფ მას, რადგან ყველანი წავს დგებით ღვთისმშობლის წინაშე, ვინაიდან დაწერილია, მე ცოცხალი ვარ, ამბობს უფალი. ჩემ წინაშე მოიყრება ყოველი მუხლი და ყოველი ენა აღიარებს ღმერთს. ესაა წინასწარმეტყველის 45:23 ვკითხულობთ ამას. ამრიგად, ყველა ჩვენგანი თავის ანგარიშს ჩააბარეს ღმერთს, მაშინ ნუ განმიკითხავთ ერთმანეთს, არამედ იმაზე იმჯერეთ, რომ ძმას არ დაუგოთ ფეხს სამოსაკრავი, ან და სასტური. ანუ როცა ადამიანი ღმერთის ფუნქციას იღებს თავის თავზე და გამოაქვს განაჩენი მოსამართლის როლის თამაშზე აქვს საუბარი. პავლე გარკვევით ამბობს, რომ ნუ გავასამართლებთ ერთმანეთს, იმის გამო, რომ ჩვენ გვსურდა მას ასე მოგწეოდით. ანუ ნუ მიიყვან ადამიანს იმ გარემოებამდე, რომ გახადო დამნაშავე და ფეხწამოსაკრავი, ანუ მახე დაუგო, რატომ მისი დასჯით დატკბეო. თორე თავისთავად განკითხვა არ არის დანაშაული. პირიქით, ეს საჭიროა, თუმცა სწორედ უნდა იქნეს ეს გამოყენებული და არა როგორც სადამსჯელო იარაღად მოყვასის გასანადგურებლად და არა აღსაშენებლად. ყველაფრის ჭირდება კარგი გაგება, მით უმეტეს ბიბლიის მუხლებს. ნათლობა წყალში ბანაობა არაა. ამას ვიგებთ თავად იესო ქრისტეს სიტყვებიდან, როდესაც ეუბნება ნიკოდემოს. ხედახლა უნდა დაიბადო მაღალ დაშობაზე. იოანეს სახარების მესამე თავის მეხუთე მუხლში ვკითხულობთ. მიუგო იესომ ჭეშმარიტად გეუბნები შენ, ვინც არ დაიბადება წყლისა და სულისაგან, ვერ შევა ღვთის სასუფეველში. აქ ბერძნული ტერმინი ჰოდორს წყალი ეშლება ფიზიკურ წყალში, ამ დებილ თეოლოგებს. წყალში იესო გულისხმობს სულიერ წყალს, რომელიც სამარაჯამოდ იდინებს ქრისტიანში და მის დამლევს აღარასდროს მოსწყურდება. იოანეს სახარების მეოთხე თავის მე-13-მე-14 მუხლებში ვკითხულობთ. მიუგო იესო სამარიტელს და უთხრა მას, ვინც ამ წყალს დალევს, კვლავ მოსწყურდება, მაგრამ ვინც დალევს წყალს, რომელსაც მე მივცემ, აღარ მოსწყურდება უკუნისადმი, რადგან წყალი, რომელსაც მე მივცემ, იმ წყაროს წყლად იქცევა საუკუნეს სიცხლედ, რომ იდინებს მასში. პავლე მოციქულით წერს ნათლობის შესახებ, რომელთა წერილს მე-6 თავის მე-4 მუხლში ვკითხულობთ. ჩვენ, რომელიც მოკვდით ცოდვისათვის, როგორღა ვიცხოვროთ მასში? აი, ხედავთ მეგობრებო, უყურეთ. რამდენჯერ მეორდება პავლეს რომელთა წერილში, რომ ცოდვილები აღარ ვართ და ცოდვას აღარ ვექვემდებარებით. ჩვენ, რომელიც მოკვდით ცოდვისათვის, როგორღა ვიცხოვროთ მასში? ან იქნება არის იცით, რომ ვინც მოვინათლეთ იესო ქრისტეს მიერ, მის სიკვდილში მოვინათლენით, მასთან ერთადვე დავიმარხეთ სიკვდილში ნათლისღები, რათა როგორც ქრისტე აღდამკვეთით მამის დიდებით, ჩვენც ასევე ვიარებოდეთ ახალ სიცოცხლეში. წყლით ნათლობა რომ არ იყო მიჩნეული სულიწმინდი ნათლობა, ამას ვიგებთ საქმე მოციქულთაგან. როდესაც პავლე ჩავა ეფესოში, ცოლ-ქმარ აკვილა და პრისკილასთან ერთად და იქ ნახავს ვინმე აპოლოს სრულიწოდმე კაცს და მჭერმეტყველს, რომელიც მხოლოდ ივანის წყლის ნათლობით ნათლობდა და არა სულიწმინდით. იხილეთ საქმე მოციქულთას მე-18 თავის 24-25 მუხლებში. მოციქულთა საქმის მე-19 თავის პირველი მე-7 მუხლში ვკითხულობთ ასეთ რაღაცას. მოხდა ისე, რომ კორინთში აპოლოსის ყოფნისას პავლემ მოიარა ზემო მხარიდან და ეფესოში ჩავიდა, სადაც ზოგიერთი მოწაფე შეხვდა და უთხრა მათ, თუ მიიღეთ სულიწმინდა, როცა ირწმუნეთ? მოწაფემა კი მიუგეს, არ გაგვიგია რა არსებობს თუ არა სულიწმინდა. უთხრა მათ პავლემ, მაშინ რითი მოინათლეთ? უპასუხეს, ივანეს ნათლისმცემლით, ანუ წყლით. მაშინ პავლემ თქვა, ივანე სინანულის ნათლისმცემლით ნათლავდა და ეუბნებოდა ხალხს, რომ ერწმუნათ მის შემდეგ მომავალი, ესე იგი იესო ქრისტე. ეს რომ გაიგეს, მოინათლნენ უფალ იესოს სახელით. პავლემ ხელი დაადო მათ და გადმოვიდა მათზე სულიწმინდა. სხვადასხვა ენებზე ალაპარაკდნენ და წინასწარმეტყველებდნენ. იყო სულ 12 კაცი. ის კი არ შეეკითხა თუ მიიღეთ სულიწმინდა, როდესაც წყლით მოინათლეთო, არამედ მიიღეთ სულიწმინდა, როდესაც ირწმუნეთო? ანუ სულიწმინდი ნათლობა ხდება იესო ქრისტეს რწმენით და არა თავზე წყლის დასხმით. აქ რო წერია თავზე ხელი დაადო, არასწორი თარგმანია. ბერძნულ დედანში წერია ქირონ, ანუ სულიწმინდით გადაცემა სამოციქულო მოძღვრების. პავლემ მართლა თავზე ხელი კი არ დაადო 12-ს. მაშინ გამოდის, რომ სულიწმინდა მისი ხელიდან გამოდის და დამოკიდებული ადამიანზე, მაგრამ ეს ასე არაა. სულიწმინდა თავისთავად მოქმედებს, როგორც პეტრეს და კორნელიუსის შემთხვევაში მოხდა. ასე რომ ბერძნული ტერმინი ქიროტესია ნიშნავს არა თავზე ხელის დადებას, არამედ ქრისტიანული დოქსოლოგიური სწავლების გადაცემას, საღი მოძღვრების, როგორც ეუბნება პავლე ტიტეს მიმართ წერილის მეორე თავის მე-1 მუხლში ვკითხულობთ. ჩვენ კი ის ლაპარაკი, რაც შეჰფერის საღ მოძღვრებას. გავაგრძელოთ მეგობრებო, ესე იგი საუბრები. ქრისტეს სხეული თუ უმანკო იყო, აბა სიკვდილი რატომ შეეხო? როცა ვიცით, რომ სიკვდილი ეს ცოდვის ნიშანია სხეულზე, ქრისტემ ზუსტად რომ ცოდვილის სხეული შეიმოსა. როგორც ამბობს პავლე, ცოდვის არ მცოდნენ, ქმნა ცოდვა ქმნა. მეორე კორინთელთა მიმართ წერილს მე-5 თავის 21 მუხლში.
კითხულობთ ამას. რას ნიშნავს ცოდვა ქმნა თუ არა იმას, რომ ქალწულ მარიამისაგან მიიღო ცოდვილი სხეული, ხოლო არსით ბუნებითი ღმერთი იყო უმაკო და უცოდვილი, ვინაიდან მას ადამიანით არ შეუცოდავს და არ უღალატებია და მის და მამა ღმერთისადმი ურჩობა არ გამოუვლენია და ქრისტე ჩვენგან ზუსტად ასეთი გზის გავლას და მორჩილებას ითხოვს. ძველი რჯული იყო ეგ და ქრისტემ გააუქმა რომ იძახიან, კი არ გააუქმა აღასრულა და მოითხოვა შენგანაც ამის აღსრულება. უბრალოდ ძველად თქმაში ქრისტეს მოსვლით გაუქმდა ტაძრის მღვდლობა და რიტუალური სისხლიანი მსხვერპლ შეწირვა. ეს გამყიდველი მართლმადიდებლები კი იესოს კლავენ და მის ხორცს აჭმევენ მრევლს, იმის მაგივრად რომ სახარება იქადებონ და ტაძრებში აღარ იანონ, პირიქით აკეთებენ თავზე მიტრების დაიდგეს, გადმოიღეს ლევიანთა მღვდლობიდან. სიტყვა მიტრა იცით თუ არა რომ ლევიანთა წიგნიდან ამოიღეს? და ეს მიტრა იცით ვისებ არა? ტაძრის მსახურ ლევიტენ მღვდლებს. ამათმა ეს გადმოიტანეს ისევ ახალ აღთქმაში, რაც ყოველად დაუშვებელი არის. ერთი მღვდელი მეუბნებოდა სანთეს რომ ანთებო, ეს იგივე იმ სრულად დასაწველი ცხვრის სიმბოლოა ლევიტენი მღვდლები რომ სირავდნენ მსხვერპლეთო. აზე ხარ ტიპები რაზეც ფიქრობენ. ესე იგი ლევიანთა წიგნის მერვე თავის 9 მოხში წერია, თავზე მიტრა დაადგა და მიტრაზე წინა მხრიდან მიუმაგროს ოქროს ჯიღა სიწმინდის გვირგვინი, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. ესე იგი მოსეს ჯული გაუქმდა ქრისტეს მოსვლით და რატო უმღარჩებიან ისე მოსეს ჯულში ეს მართლმადიდებელი მღვდელმთავრები? ქრისტემ გააუქმა ტაძრის მღვდლობა და მოსეს იესოს ასეთი მღვდელმთავრობაზე არაფერი უთქვამს. ებრაელთა წერილს მე-7 თავის მე-15 მოხში ვკითხულობ, ვინაიდან ცნობილია რომ უფალი ჩვენი აღმოვწყდა იუდას ტომიდან, რომელიც მღვდელობაზე სიტყვა არ დასტენია მოსეს. ასე რომ გეკითხებით მღვდლებო, უფლის სახელის მოძროვნო ქრისტე მიტრებით დარბოდა ტაძარში? პავლე დაცვით დადიოდა ხალხში? პეტრე ტაძრებს აშენებდა ყველგან სადაც კი ფეხს დადგამდა? რატომ ატყუებთ ხალხს? რატომ არ აზროვნებთ ქრისტიანულად? იესო ქრისტემ ახალი მცნების აღსრულება მოგთხოვა. ძველი აღთქმა ანუ რჯულის აღსრულება მხოლოდ იესოსი ყვავილთაა შესაძლებელი. ანუ ახალი აღთქმა არის რჯულის აღსრულება და რჯულის დასასრული, რომელთა წერილს მე-თავის მე-4 მოხში ვკითხულობ, რადგანაც რჯულის დასასრული ქრისტეა ყველა მორწმუნის გასამართლებლად, ხოლო უფალმა ახალი მცნების აღსრულება მოგთხოვა, იმაზე რთული ვიდრე ძველია. იოანეს სახარების მე-13 თავის 34 მოხში ვკითხულობთ. ახალ მცნებას გაძლევთ, გიყვარეთ ერთმანეთი და როგორც მე შეგიყვარეთ, ასევე გიყვარდეთ თქვენც ერთმანეთი. შეიყვარო ადამიანი ისე როგორც ქრისტეს უყვარდა, ის არ არის ადვილი. შეიყვარო ისე ადამიანი ისე როგორც ქრისტეს უყვარდა, ისინი არ არის ადვილი საქმე. ნახე რაც წერს იაკობის ეპისტოლეს მეორე თავის მე-9 მოხში ვკითხულობთ. თუ წერილის მიხედვით ასრულებთ სამეფო რჯულს, გიყვარდეს მოყვარეს შენი ვითარცა თავი შენი, ლევიანთა წიგნის მე-19 თავის მე-18 მოხში, კარგ შრებით, მაგრამ თუ გარეგნობის მიხედვით ასხვალებთ ხალხს, ცოდვას ჩადიხართ და მხილებულნი იქნებით რჯულის მიერ, როგორც დამოხვებული. საერთოდ რა სახის მღვდლობა არის მოსაწონი უფლისათვის და როგორ სხვებს შეიცირავს ღმერთი? თუ გაქვს წაკითხული საწინასწარმეტყველოები, იქ გავიგებთ თუ რას უწოდებს უფალი მღვდლობას და რა არის მღვდლობის ფუნქცია. მოკლედ, ჩვენ ვიცით რომ როდესაც უფალმა მოსეს მეთაურობით გამოიყენა თავისი ერი ეგვიპტიდან, უდაბნოშივე ჯერ კიდევ ტაძრის არარსებობის დროს ჩამოყალიბდა ლევიტელთა ტომი, რომელიც არჩეულ იქნა უფლის მღვდლებად. ესე იგი, ყველა ტომით ლევიტელი ავტომატურად ხდებოდა მღვდელი მამის მხრიდან. უნდოდა მას ეს თუ არა, ყველა ლევიტელი იყო უფლის მღვდელი, სიმართლის მსახური და შემდეგ უკვე დაარსდა მოძრავი კარავი, რომელიც ტაძრის ფუნქციას ასრულებდა და სადაც ცეცხლოვანი სვეტი ეშვებოდა ყოველღამე და გზას უჩვენებდა. სადაც გაჩერდებოდა ეს ცეცხლი, იქ დაიბანაკებდა ისრაელი. ეს იყო მოძრავი კარავი, ანუ ტაძრის მღვდლობა უფლის მღვდლობაზე ადრინდელი არაა. ვინაიდან ტაძარი არაფერია და ტაძრის მღვდლობა კი არა მღვდლობა, არამედ უფლის მღვდლობა. ვინაიდან დაწერილია რომ თავად ადამიანია უფლის ტაძარი და მისი სახელის მატარებელი. ლევიანთა წიგნის 26 თავის მე-12 მოხში ვკითხულობთ. ვივლი თქვენ შორის და ვიქნები თქვენი ღმერთი, თქვენ კი ჩემი ერი იქნებით. ზუსტად ამას გულისხმობდა იერემია წინასწარმეტყველიც. 33 თავის 21 მოხში ვკითხულობთ. მაშინ დაირღვევა ჩემი აღთქმაც დავითთან
დადებული დავითთან ჩემს მორჩილთან რომ არ ეყოლოს მის ძემის ტახტზე გასამეფელები და ლევიან მღვდლებთან ჩემს მსახურებთან ანუ იესო ქრისტე ლევიან მღვდლებთან რა შუაშია თუ კი ლევიანური მღვდლობა ტაძრის მღვდლობა მხოლოდ და ის გაუქმა საქმეც ამაშია რომ ლევის მიეცა ახალი აღთქმის პირობა რომელიც ყველა პირი აქცია ზუსტად ამაზე წერს მალაქია და ამბობს რომ ლევის მღვდლობა იუწყებოდა ზუსტად იესოს მოსვლაზე რომელიც არ დაიცვეს ლევიანმა მღვდლებმა და რიტუალის მიანიჭეს უდიდესი უპირატესობა ვიდრე ჯულის სიმართლეს და აღთქმის პირობას რამაც ისინი ასეთ დიდ ერად აქცია მალაქია წინასწარმეტყველის მეორე თავის მეოთხე მე-11 მუხლში ვკითხულობთ მიხვდებით რომ მე გამოგიგზავნეთ ეს ცნება ლევიანებთან ჩემი აღთქმის შესანარჩუნებლად ამბობს საბაოდ უფალი ჩემი აღთქმა მასთან სასიცოცხლო და სამშვიდობოდ იყო და მე მივეცი ეს მათ ჩემი შიშისთვის რიგი ქონდათ ჩემი და ეკრძალებოდნენ ჩემს სახეს ჭეშმარიტი ჯული იყო მის პირში და უკეთურება არ იპოვებოდა მის ბაგეებში მშვიდობი და სიმართლე დადიოდა მის ჩემს წინაშე და მრავალი მოაქცია ბოროტებისგან რადგანაც მღვდლის ბაგეები უნდა იმარხავდეს ცოდნას და მისი პირიდან უნდა მოულოდნელად ჯულს რადგან საბაოდ უფლის მოციქულია იგი ესე იგი მღვდელი ყოფილა უფლის მოციქული და არა ტაძრის მსახური ლევითელი მღვდელი რიტუალური მღვდელი კი არ არის არამედ მოციქულია უფლის ეს არის მღვდლობა ღვთის მოციქულობა თქვენ კი გადაუხვით გზიდან ბევრი აასტინეთ ჯულს და დაარღვიეთ ლევიანთა აღთქმა ამბობს საბაოდ უფალი მეც საძულელად გახდით და გამცირეთ ყოველი ხალხის თვალში რადგან არ დაიცავით ჩემი გზები და მიკერძოებას იჩენდით ჯულში განაერთი მამა არ ყავს ყველას განაერთი ღმერთმა არ გაგოჩინა რატომ მუხანათობთ ერთმანეთს რომ შევლახოთ ჩვენი მამა პაპის აღთქმა მუხანათობს იუდა და სისაძაგლე ხდება ისრაელში და იერუსალიმში რადგან შელახა იუდამ უფლისიწმინდე რომელიც უყვარდა და უცხო ღმერთის ასულს ექმნა ამბობს მალაქია წინასწარმეტყველი ესე იგი ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში ცნობილი იყო თუ რა სახის მღვდელმსახურება იყო მოსაწონი უფლის თვალში ეს მსხვერპლები რომ არ ესათუნებოდა უფალს დავითებს სამონებიდანაც ჩანს და როგორც ოქროპირი ამბობს კი დაუშვა უფალმა ასეთი სახის რიტუალი ვინაიდან სხვა ღმერთებისათვის შვილები აღარ შეეწირათო მაგრამ სულებით არა საჭიროებდა ამას უფალიო როდესაც ოდესღაც გაყრას ძულდა მაგრამ დაუშვა გაყრის წერილათა თავიდან აერიდებინა მკვლელობა აქაც დავითიც იგივეს ამბობს 49 სამურის მე-17 მუხლში კითხულობთ ისმინე ჩემო ხალხო და გელაპარაკები ისრაელო გაგაფრთხილებ შენ მე ვარ ღმერთი შენი ღმერთი მსხვერპლისათვის კი არ გისაყვედურებ შენი შესაძლებლობები ყოველთვის ჩემს წინაშეა არ შევიწირებ შენი სახელიდან ზვარაქს არ შენი ფარეხიდან ვაცებს რადგანაც ჩემია ტყის ყველა ცხოველი პირუტყვი ათასობით მთებში ჩემთვის ცნობილია მთის ყველა ფრინველი და მინდვრის ცხოველი ჩემს წინაშე არიან თუ მომშივ და არ გეტყვი შენ რადგან ჩემია მსოფლიო და სავსება მისი ნუ თუ ხარების ხორცს ავჭამ და ვაცების სისხლს შევსვამ მადლობა შესწირე ღმერთს და შეუსრულე უზენაეს აღთქმები შენი და მომიხმე მე გაჭირების დღეს გადაგარჩე და შენ განმადიდებ ანუ მსხვერპლს კი არ უყურებს უფალი არამედ შენს სინდის ვინაიდან როგორც პავლე ამბობს როგორ შეიძლება ვასთა და კუროთა სისხლით შენი სინდისი გახდეს სრულყოფილი ებრაელთა მარწერის მეათავის მეოთხე მუხლში კითხულობთ რადგან შეუძლებელია ცოდვა და წარხოცა კაცთა და ვაცთა და ხართა სისხლით ასე რომ ეს რიტუალი დადგენილი იყო გამოსწორების დრომდე როდესაც იესოს სრულყოფდა მათ სინდისს და აღარ ემახსოვრებოდა ცოდვა რადგანაც ყოველი მსხვერპლის შეწირვა ეს ცოდვათა გახსენებაა ხოლო უფალი ამბობს იერემიას პირით რომ ცოდვებს აღარ გაუხსენებდა მათ იერემია წესამეტყველის 31 თავის 29-33 მუხლებში კითხულობთ აჰა დადგება ჟამი ამბობს უფალი და ახალ აღთქმას დაუდებ ისრაელის სახლს და იუდას სახლს არა ისეთ აღთქმას რომელიც დაუდევენ მათ მამაპაპას როცა ხელჭაკიდებული გამომყავდა ისინი ეგვიპტის ქვეყნიდან დაარღვიეს ის ჩემი აღთქმა თუმცა მე მათი პატრონი ვიყავი ამბობს უფალი რადგან ეს არის ის აღთქმა რომელიც უნდა დაუდო ისრაელის სახლს იმ დროის შემდეგ ამბობს უფალი წიაღში ჩაუდებ მათ ჩემს ჯულს და გულზე დავაწერ მათი ღმერთი ვიქნები და ისინი ჩემი ერი იქნებიან აღარ დაუწყებენ სწავლებას ერთმანეთს მეზობელი მეზობელს და ძმა შეიცანიო უფალიო რადგან ყველას შეცნობილი ვეყოლები დიდიან პატარიანად ამბობს უფალი რადგან ყველას ვაპატიებ დანაშაულს და აღარ გაუხსენებ ცოდვებს აქ კიდევ ერთხელ ვიგებთ რომ ძველი აღთქმის მსახურება ვერ სრულყოფდა სინდისს და ის რომ შეიცვალა ახლი და ცოდვათა მიტევებით სადაც სისხლიანი მსხვერპლის საჭირო აღარაა ცოდვათა მიზატკივრებლად ამას პავლესთანაც ვიგებთ ებრაელთა მარწერის მეათავის პირველ მეორე მუხლში კითხულობთ რადგანაც ჯული
მომავალ სიკეთით მხოლოდ ჩრდილის დარათვით ნამდვილი საგანთა მქონე, ერთი და იმავე მსხვერპლით, გამოდმებით, რომ წირავენ ყოველწლიურად, ვერასდროს ვერ შეძლებს სრულყოს მასთან მის მიმსვლელი, ასე რომ არა, ვინღა შეცდიოდა მსხვერპლს, რადგანაც ერთხელ განწმენდით წარმოდგენაც აღარ იქნებოდა და რა არის ცოდვა. ხედავთ რას ამბობს პავლე? ერთხელ განწმენდით, რომელთაც იგემეთ ცოდვათა მიტევების ძალა, წარმოდგენაც აღარ იქნებოდათ თუ რა არის ცოდვაო. ხვდებით აქ რაზეა საუბარი, ანუ ქრისტიანი არის უცოდველი, გამოსყიდული ცოდვისგან, გამოყოფილი ცოდვისგან და ის აღარ საჭიროებს მსხვერპლის ცოდვათა მისატევებლად. ვინაიდან ებრაელთა მიმართ წერილის 1018 მუხლში ვკითხულობთ, ხოლო იქ სადაც ცოდვათა მიტევება, მსხვერპლი შესაძლებელი ზედმეტი ხდება. აბა მაშინ ამიხსნან ამ მართლმადიდებელმა მამაოებმა, თვითონ რატომღაც წირავენ ყოველ კვირა მსხვერპლს ჩვენს ცოდვათა მოსატევებლად, როცა უკვე სინდისი განწმენდილებს აღარ გვახსოვს როგორია ცოდვა? და ისიც საკითხავია ქრისტეს ხელახლა რატო წირავენ მსხვერპლად და რატომ აჭმევენ ხალხს, როცა ქრისტემ ეს ერთხელ გააკეთა, ერთხელ მოკვდა და არა წარამარა. მაშინ ქვეყნის დასაბამიდან ასე წარამარანო მოკვდარ იყო, როგორც ამბობს პავლე. ებრაელთა მიმართ წერილის 9:24-26 მუხლებში ვკითხულობთ. რადგანაც ქრისტე ხელთქმნილ საწმინდაში, ანუ ჭეშმარიტების ხატებაში კი არ შევიდა, არამედ თვით ცაში, რათა ჩვენთვის წარუდგეს ღმერთს, იმიტომ კი არა რომ მრავალგზის შეეწიროს, როგორც მღვდელმთავარი ყოველწლიურად ხვისი სისხლით შედის საწმინდაში, თორემ მაშინ მრავალგზის ევნებოდა ქვეყნის დასაბამიდან, ხოლო ერთხელ საუკუნეთა დასასრულს გამოჩნდა, რათა თავისი მსხვერპლით გაეგარწყდებინა ცოდვა. ხოლო ის რომ იესო ერთხელ შეეწირა და სამუდამოდ გამოიხსნა მისი მორწმუნენი, ამას ვიგებთ შემდეგიდანაც. ებრაელთა მიმართ წერილის 1011-14 მუხლებში ვკითხულობთ. რამდენი მღვდელი ყოველდღე დგას მსახურება და რამდენი გზის წირავს ერთსა და იმავე მსხვერპლს, რომელიც ვერასდროს წარხოცავს ცოდვას. მან კი ერთადერთი მსხვერპლის შესწირა ცოდებისათვის და სამუდამოდ დაჯდა ღვთის მარჯვნივ. მას შემდეგ ელის როდის დაემხობიან მისი მტრები მის ფეხქვეშ, რადგან ერთი შეწირვით სამარადისო სრულყო განწმენდნენ. აქედან ცხადია, რომ წარამარან მღვდლის მიერ მსხვერპლს შეწირვა, ვითომ იესოს კლავენ და გაჭმევენ, ეს არის ბლეფი. სინამდვილეში ისინი სატანას წირავენ მსხვერპლს და არა უფალს, ვინაიდან თუ ასეთი სახის მსხვერპლზე იქნებოდა საუბარი, მაშინ პავლე აღარ იტყოდა ამას, რომელთა მიმართ წერილის 12 პირველ მუხლში. ღვთის მოწყალებით შეაგონებთ ძმებო, ცოცხალ, წმინდა და კეთილსასროლ მსხვერპლად უძღვენით თქვენი სხეული ღმერთს და ეს იქნება თქვენი გონერული ღვთისმსახურება. და არც იმას, რომ მხოლოდ იესოს წმინდით გადარჩება ადამიანი და არა მსხვერპლშეწირვით ან რამე რიტუალზე დასწრებით. მე მგონი გარკვეული წერია, რომ წარამარან მღვდლის მიერ შეწირვა ერთ და იგივე მსხვერპლის ეს საჭირო აღარაა. მაშინ, როდესაც ქრისტიანი არის უკვე ცოდვისგან გამოყოფილი, ანუ წმინდანი და მისი სინდისი არის სრულყოფილი, მას აღარ სჭირდება მსხვერპლი ცოდვათა მისატევებლად. მართლმადიდებელი მამაოები კიდე იძახიან, რომ ცოდვათა მისატევებლად იესოს კლავთ, მსხვერპლად წირავ და გაჭმევთ. თან ამას უწოდებენ უსისხლო მსხვერპლშეწირვას და მერე იძახიან, ხორცი და სისხლი ქრისტესიო, გადაიქცევავ ნამდვილ სისხლათო და საწერია რომ სისხლის დალევა აცხონებს ადამიანს, მაშინ როდესაც იესოს ფერიდან წასკდა სისხლი და წყალი, ვედროებით შეედგა და ყველას დაელია იქიდან ეს სისხლი. რებს ბოდავენ საერთოდ თუ ხდებიან ესენი რა. ეგ თქვა იესომ, რომ ჩემი ხორცი რეალური კაცის ხორციაო? მაშინ ხო აღარ იტყოდა თავის ხორცზე, რომ უსარგებლოა ხორციო. ნახეთ ის რას ამბობს, ანუ სინამდვილეში რას გულისხმობდა თავის სისხლი და ხორცში? იოანეს სახარების 6:63 მუხლში ვკითხულობთ. სული ცხოველსყოფელი და ხორცი კი ყოლა დურგები. ეს სიტყვები ჩემი სისხლის და ხორცის შესახებ რომ გითხარით, ანუ მე რომ გითხარითო. სული არის და სიცოცხლეო, ანუ ის სიტყვები რაც თქვა, რომ ჩემი სისხლის და ხორცის ჭაბანი ჩემში არის და მე მაშიო, აქ იგულისხმება სულიერი ხორცი, ანუ ზეციური პური ღვთისა, რომელიც მჭამელსაც ანუ მის მიმღებს მისი სიტყვის გამზიარებელს აღარ მოშორდება, ვინაიდან სამარადისო დაპურდებაო. აქ სულიერზე საუბრობს იესო და არა ფიზიკურზე, ვინაიდან ეს ფიზიკური ექვემდებარება ხრწნას. ყველაფერი, რასაც აქ ხედავთ, ტყუილია და ნამდვილი იქაა ზეციური ცოცხალთა ქალაქში. ამიტომ ამბობს პავლე მეორე კორინთელთა მიმართ წერილის 5:1 მუხლში. რადგანაც ვიცით, რომ თუ ეს ჩვენი მიწერის სახლი, თუ ეს კარავი დაინგრევა, ღმერთის მიერ გვაქვს სასახლე ცაში, ხელთუქმნელი და მარადიული. ამიტომ გმინავთ, რომ გსურს შევიმოსოთ ზეციური სასახლე ჩვენი და ასევე კოლოსელებს კოლოსელთა მიმართ წერილის 3:2 მუხლში. ზეცისას ფიქრობდე და არა მიწისას. პავლეც მღვდლობას უწოდებს თავის მსახურებას, სახარების ქადაგებას და არა ტაძრის რიტუალებს. რომელთა მიმართ წერილის 15-16 მუხლში ვკითხულობთ, რათა ყოფილიყო იესო ქრისტეს მსახური წარმართთა შორის და ღვთის სახარების მღვდელმოღვაწე, რომ წარმართთა შენაწილი კეთილსასროლი ყოფილიყო ღვთისათვის განწმენდილი სული წმინდის მიერ. ვინაიდან როგორც თავად ეუბნება, ათენელებს ღმერთი ხელთა შენებულ ტაძარში არ მკვიდრობს და არც ადამიანთა ხელიდან ელის რამე შესაძირს, არამედ თავად გასცემს ასეცოდ ყოველივეს.
თავად იესოც იგივეს ამბობს. იოანეს სახარების მეხუთე თავის 51 მოხში კითხულობთ. დიდებას არ ვიღებ კაცთაგან, მოგესალმებათ. ბარნაბა მოციქული ლევიტი მღვდელი იყო, რომელმაც მიატოვა ტაძრის მღვდელობა და პავლეს გაყვა. გარდა სახარების მღვდელმოღვაწე, გახდა სახარების მღვდელმოღვაწე და არა ტაძრის მღვდელმსახური. ასევე ლევიტელი იოანე ნათლისმცემელი მამამისი იყო ტაძრის მღვდელი იყო ლევიტელი, ანალოგიურად შვილზეც გადადიოდა მღვდელობა, მაგრამ არსად წერია, რომ იოანე ტაძრის მღვდელი იყო. მოკლედ ამომწურავად ვისაუბრე უფლის მღვდლობის შესახებ. ყველა მღვდელია, ვინც უფლის სახარებას ქადაგებს, როგორც ამბობს პეტრე. პირველი პეტრეს წერილის მეორე თავის მე-5-6 მუხლი. როგორც ცოცხალი ქვები, თქვენც აშენეთ სულიერ სახლად, წმინდა სამღვდელოება და სულიერი მსხვერპლის მწირველად იესო ქრისტეს მეშვეობით, სასურველად რომ უჩანს ღმერთს. რადგან წერილი ამბობს, ახამე დავდებ სიონში ქვაკუთხედს, ლოცვ რჩეულსა და უძვირფასეს და არ შერწყვება ყველა მისი მორწმუნე. მესაია წესწამეთ ყოლის 22 თავის მე-16 მუხლი. დავითის სპირით კი ვიგებ თუ სინამდვილეში უფლისათვის რა არის შესაწირი. 50-19 მოხში კითხულობთ. შესაწირავი ღვთისა სული მოდრეკილია. სული მოდრეკილისა და მორჩილის გული არ დაამცირო ღმერთო. საღვთო წერილში ნათლად ჩანს, რომ უფალი მოითხოვს არა მარტო ცოდვის არ ჩადენას, არამედ მასზე საერთოდ უარის თქმას. რომელთამა წერილის მე-6 მე-12 მოხში კითხულობთ. ნუ იქნება ცოდვის უფლება თქვენს მოკლევ სხეულში, ნუ დაემორჩილებით მის ნებებს. და ის მოსაზრება, რომ ვითომ იესოს დაკვრი ჩვენ ახსარებით და ზიერებით ცოდვები მოგვეტევება, ეს არის სრული აბსურდი და ამხელა დაფინანსება მტყუილს რატომ აქვს ვერ ხვდები. ნახეთ, რას ამბობს იესო. მათეს სახარების მე-20 თავის 22 მოხში კითხულობთ. რადგან ზეკაცსა იმისთვის კი არ მოვიდა, რომ სხვები იმსახუროს, არამედ რათა სხვებს ემსახუროს და მრავალთა სახსნად მისცეს თავისი სული. ასევე პავლეც ამბობს. მოციქულთა საქმეების მე-17 თავის 25 მოხში კითხულობთ. და არ მოითხოვს მსახურებას კაცთა ხელით თითქოს რაიმე სჭირდებოდეს. არამედ ყველას თვითონ ანიჭებს სიცოცხლეს, სუნთქოს და ყოველივეს. ეს მართლმადიდებელები საიდან იძახიან, რომ მრევლი მღვდლებს უნდა ემორჩილებოდეს, როგორც მასზე მაღლა მდგობს, საწერია ეს და კიდევ ეს მღვდელი რო დგას და სტიქაროსანი ვეშოლკასავით რომ უდგას წინ, ხომ არსებობს მიკროფონის დამჭერები ამისათვის, რას ტანჯავენ სტიქაროსნებს და ამას ეძახიან მორჩილებას? ყველაფერს რომ თავი დაანებო, დედაოს უფლება არ აქვს მეუფის დაუკითხავად მშობლებს დაუკავშირდეს. ეს თქვა ქრისტემ, რომ მოხუც მშობლებს მხოლოდ 5 წუთი ელაპარაკეო, ისიც ტელეფონითო? რაში გამოიხატება თქვენი მამობა მღვდლებო? თქვენ კარგი მამები ხართ შვილებისთვის? მღვდლობას თავი დავანებოთ, ავიღოთ ქართველი კაცი და მის მამობას გადავხედოთ. შედალოცულო, შენი შვილი დილასაღამოს რომ მუშაობს ღამისთევით, შენ როგორ გძინავს ხამე მშვიდად, როგორ ისვენებ? სახში როცა იცი, რომ შენი შვილი გასაჭირშია, მე არ მესმის ესეთი მამობას. მოგმართავთ ყველას, მღვდელსაც და ერთსაც. ამის ხსენით, რაში გამოიხატება თქვენი მამობა, როცა შვილებს ფულს ასესხებ და უკან დაბრუნებას თხოვთ? იმის მაგრად, რომ აქეთ უგროვებდით დოლას და პირობებს უქმნიდეთ, რომ იცხოვროს იმ ჭირის გაულელად, რაც თქვენ გადაიტანეთ, ეუბნებით, მე შენზე არანაკლები სიზმრები გადამილახიაო. ნუგეშის მაგივრად შვილის ეუბნებით, სახში ჯდომით არავინ არაფერს მოგიტანსო. მაშინ, როცა შვილი გასაჭირში და დახმარება უნდა, რა უნდა დავარქვა თქვენს ასეთ მამობას? ნახეთ, რას წერს პავლე ეფესელებმა წერილს მე-6 თავის მე-4 მოხში. თქვენ კი მამებო, მოთმინებიდან გამოიყვანთ შვილებს, არამედ აღზარდეთ ისინი უფლის შეგონებით და სწავლით. და თქვენ კი რას აკეთებთ? მეორე კორინთელთა წერილის მეორე თავის მე-12 თავის მე-14 მოხში კითხულობთ. ახლა მე მზადა ვარ მესამედაც მოვიდე თქვენთან და არც ამჯერად შეგაწუხებთ, რადგანაც თქვენსაც კი არ ვეძებ, არამედ თქვენ შვილები კი არ უნდა უგროვებდეთ საუნჯეს მშობლებს, არამედ მშობლები შვილებს. თქვენ კი იმასაც ართმევთ თქვენ შვილებს, რასაც ისინი თავისი შრომით შეუვლებენ. ეს გეხება თქვენს მღვდლებო, უფლის სახელის შემარცხონელო. თქვენთვის ხო სიმდიდრე არ არსებობს. გაჭირვებას დაყოდებული უკმას უგდებთ, თუ კი ის გელაქუცა და გეპირფერათ. თქვენ ხალხს არ უყვარხართ, თქვენ ხალხს ავტორიტეტის შიშის გამო უყვარხართ. სინამდვილეში მათ ძულ ხართ. ეს არაერთი მართლმადიდებელი მრევლის საუბარში აშკარად შევნიშნე. თქვენ, ვინც ჩაგრავთ სამართლიანებს, ამურდეთ უფლის სამართალს, თქვენ, ვინც დევნით საღად მოაზროვნე პიროვნებებს თქვენი ტაძრებიდან. თქვენ, ვინც ვერ ისწავლეთ, რას ნიშნავს წყალბავნებას და რა მსხვერპლი, თქვენ, ვინც არ მოისურვეთ უფლის მხარესყოფნა, აი თქვენზე განაჩენი ისრაელის წმინდისგან წყევლად გადაგექცევა თქვენს კურთხევებს და თქვენს ლოცვებს არ შევისმენ, ამბობს უფალი წინასწარმეტყველის პირით. თქვენ, ვინც ამბობთ, ისინი ძველი ხალხი იყოო და ჩვენ არ გვეხებაო, თქვენ, ვინც ასე ადვილად ივიწყებთ წარსულს და მომხდარს, თქვენ, ვინც ვერ ისწავლეთ თუ როგორია გიყვარდეს ადამიანი ისე როგორც ეს
იესოს უყვარდა. თქვენ რომლებიც ზის ხდესავთ ცოლ-ქმარში, მშობლებსა და შვილის შორის შუღლის ჩამომგდებნო, შეუულია თქვენი აღსასრული. მღვდლებო და სასულიერო ერქის წარმომადგენლებო, შევარცხნივნე მე თქვენი მამობა. მღვდლის პირიდან ცოცხალი ღმერთის სიტყვა უნდა იქადაგებოდეს, რადგანაც საბოლოოდ უფლის მოციქულია, ჭეშმარიტად ქრისტეს მღვდელი მისი სახარების სიმართლით ქადაგებელი. თქვენ კი რას აკეთებთ? გაამურდეთ ლევიანთა აღთქმა, სადაც ნათლად წერია, რომ აღარ მოვუსმინოთ ტაძრის სახურ მღვდლებს, არამედ საუკუნო მღვდელმთავარი იესო ქრისტეს სიტყვას, რომლითაც გაიწმინდეთ და გავხდით წმინდანები და უფლის სამეფო სამღვდელოების წევრები. ყველა ვინც ირწმუნა იესო ქრისტეს მკვდრეთით აღდგომა, თქვენც მართლა გულით გჯერათ ეგ? მაგრამ მერე თუ გჯერათ, რა გეტყობათ სახელზე? შენ იესოს მკვდრეთით აღდგომა რომ დაიჯერო, ტაძრის სახური მღვდელმთავარი იქნები? ქრისტეს ჩაუნაცვლებ თავს? ქრისტეს ნაცვალი არავინ ყავს დედამისას და არც თავის მღვდელმთავრობის წოდებას არავის არ გადაცემს. ისევ როგორც მელქისედეკს არ ჰყოლია მღვდლობაში მემკვიდრე, არც იესო ქრისტე არ გადაცემს თავის მღვდლობის წოდებას ვინმეს, ვინაიდან მღვდლობის, ანუ განწმენდის ფუნქცია თავად სახარების ქადაგებამ უფლის სიტყვა მაიღო ეს. ხა კითხვა მაქვს, მორწმუნე ადამიანებო, მართლმადიდებელო მრევლო. ხომ წერია, რომ აშენდი წმინდა ქვება და იმ ლოძზე, რომელი ლოდის იყო დაწუნებული. და თქვენ თუ შენდებით აი ამ ლოძზე, აი ეგ მაინტერესებს. სხვა არაფერი. რამდენად შენდებით თქვენ ამ ლოძზე? შენდებით თუ არა ქრისტიანები ამ ლოძზე, რომელიც მშენებლებმა დაიწუნეს. და ეს მშენებლები კი დღევანდელი მართლმადიდებელი მამაოები არიან. მეგობრებო, მღვდლობასთან დაკავშირებით მაქვს კიდევ ერთი ორი სიტყვა. სათქმელი და ბარემ ამასაც ვიტყვი. პავლე მოციქული თავიდანვე იუწყებოდა, რომ ქრისტეს ეკლესიაში მოვიდოდნენ ისეთი პიროვნებები, ვინც ისევ ძველ აღთქმასთან შერეულ მსახურებას შემოიტანდნენ და სხვა სახარებას გაავრცელებდნენ. ესენი კი არიან მართლმადიდებელი და კათოლიკე სასულიერო პირები. გალატელთა მიმართ წერილის პირველი თავის მეშვიდე მუხლში ვკითხულობთ, თუმცა არ არსებობს სხვა სახარება, არიან მხოლოდ ზოგიერთი, რომელნიც გამღრევენ და ცდილობენ შეერყვნან ქრისტეს სახარება. იოანეს და მათეს სახარება კი არაო, არამედ იესო ქრისტეს სახარება იოანეს მიერ. ასევე პავლე თავის წერილებს სახარებას უწოდებს. ანუ სახარება ეს არის იესო ქრისტეს შესახებ ინფორმაცია. მისი სიკვდილით ჩვენ რა სარგებელი მივიღეთ, ხოლო ეს მამოები სხვა რამეს ასწავლია, რაზეც პავლე მოციქული მკაცრად წერს. გალატელთა მიმართ წერილის პირველი თავის 9 მუხლში ვკითხულობთ, რაც უწინ მიდგამს, ახლაც იმასვე ვიტყვი. ვინც სხვა რამეს გახარებთ არა იმას, რაც მიგიღიათ, წყეული მწიყოს. მე მითხრას მამოებმა, რომ პავლეს წერილები ორიგინალი არაო, რა დარწმუნებული ხარ, რომ არ გადააკეთესო. პავლეს ბევრი რამე ეშლებოდა, ქრისტემ დაგავალა პავლეს წერილები გაარჩიო? მე კიდევ უპასუხე, რომ შენ იესომ დაგავალა ტაძარი ამიშენეო? ფაქტის სახეზეა, რომ პავლე მოციქული იერუსალიმის ტაძარში აღარ თვლიდა საჭირო სიარულს და იქაური სამღვდელოების წესების შესრულებას, აღარ ანიჭებდა მნიშვნელობას. გალატელთა მიმართ წერილიდანაც ჩანს ეს, მეხუთე თავის მე-4 მუხლში ვკითხულობთ. ახლა მე პავლე გეუბნებით თქვენ, თუ წინა დაიცვეთ, ვერაფერს ირგებთ ქრისტესაგან. კვლავაც მოვუწევ ყველას, ვინც წინა დაიცვეთს, რომ მთელი რჯულის აღსრულება მართებს. ხოლო თქვენ რჯულით რომ მიმართებთ თავს, უქრისტეოდ დარჩით და მოაგდით მადლს. რჯულის აღსრულებელი არავინ იყო, მხოლოდ ქრისტემ აღასრულა ის და ჩვენგანაც მოითხოვათ დავიცვათ სოდისგან მისი მადლის მეშვეობით, ვინაიდან რჯულის საქმეთა მიხედვით ვერავინ გადარჩება. ვინაიდან მადლის გარეშე წარმოუდგენელია რჯულის აღსრულება. ხოლო რჯულის აღსრულება რომ მადლით ხდება, ამას იესოს ამბობს. დაიცავით მცნებები და იცოცხლეთ, რადგანაც სიყვარული რჯულის აღსრულებაა. გალატელთა მიმართ წერილის მეორე თავის 21 მუხლში ვკითხულობთ, არ უგულებელყო ღვთის მადლს, რადგანაც თუ გამართლება რჯულისგან, ამაში ამაოდ მოკვდარა ქრისტე. და კიდევ გალატელთა მიმართ წერილის მესამე თავის მე-10 მუხლში ვკითხულობთ, ხოლო ვინც რჯულის საქმეთაგან არიან, წყევლის ქვეშ არიან, რადგანაც დაწერილია, წყეული მწიყოს, ვინც გამუდმებით არ ასრულებს ყველაფერს, რაც ჩაწერილი არის რჯულში. რაც ჩაწერილია წიგნში მეორე რჯულის 27 თავის 26 მუხლი. ანუ ვისაც გონია, რომ ტაძარში სიარული და რელიგიური საქმეებით გადარჩება, ასეთი არის წყევლის ქვეშ. ვინაიდან პავლე უსმევს კითხვას მათ რჯულის საქმეებით მიღეთ სული თუ რწმენის შესმენით, მაშინ ჩდება კითხვა, რა არის რჯული? პავლე ამაზე პასუხობს გალატელთა მიმართ წერილის მესამე თავის მე-19-21 მუხლებში. კი მაგრამ რაღა რჯული ის მოცემული იქნა შეცოდებათა გამო, ვიდრე მოვიდოდა თესლი, ვისთვისაც დაიდო აღთქმა და მოცემული იქნა ანგელოზთა მიერ შუამავლის ხელით, მაგრამ შუამავალი შეუძლებელი ერთის მიმართ იყო შუამავალი, ღმერთი კი ერთია.
მას რომ ჯული ეწინააღმდეგება ღვთისაღთქმად? არამც და არამც, ვინაიდან მოცემული რომ ყოფილიყო ჯული, რომელსაც შეეძლებოდა სიცოცხლის მონიჭება, მაშინ ჭეშმარიტად ჯულისგან იქნებოდა სიმართლე. ანუ ყურადღება კი არ ექცევა ტაძარში სიარულს და ჯულის საქმეების აღსრულებას, არამედ რწმენას, რომელიც მადლის ძალით ჩვენ გამოვდივართ ჯულის აღმსრულებელი. ვინაიდან ქრისტეს სიყვარული ჩაიყვანა ჩვენს გულებში, რომლის მეშვეობითაც გავთავისუფლდით ჯულის საქმეებისგან. სულ იგივეს ამბობს პავლეც. გალატთა მიმარწელის მეხუთე თავის 18 მუხლში ვკითხულობთ. თუ სულით იარებით ჯულის ქვეშ აღარ ახართ. ეს მომავალი კიდე მეუბნებიან, პავლეს წერილები გადაკეთებულიაო, ბევრი თარგმანი არასწოროა. პავლესაც ეშლებოდაო. შედალოცილო არსებობს ორიგინალური ბერძნული ვერსია, საიდანაც მე შევადარე პავლეს წერილები და იდენტურია. განსაკუთრებით ადეშის 4 თავიდან პავლეს წერილები. აზე ხარ რამხელა მკრხელები არიან? ანუ პავლეს თურმე არ დაუწერილი ეგ წერილებიო და გადააკეთესო. თუ გადაკეთებულია, მაშინ ტაძარში რატო კითხულობ ამ ტექსტებს? და საერთოდ ეს სახარება რატომ მოარგეს ამ ცხოვრებას და რატომ იწერენ იმას, რაც მათი დამსახურება არაა? თავად პავლე წერს, რომ სახარება კაცის მიერი არაა და არც კაცთაგან მიუღია ეს, არამედ ყველა იღებს ამას სული წმინდისგან, არა მამაოსგან. გალატთა მიმართ წერილის პირველი თავის 11-12 მუხლებში ვკითხულობთ. გაუწყებთ ზმანო, რომ სახარება, რომელიც ჩემგან გეხარათ, არ არის კაცის მიერი, ვინაიდან მეც კაცისგან როდი მიმიღია ან მისწავლია, არამედ იესო ქრისტეს გამოცხადებით. მე მეკითხებია ლევან, საიდან გაქვს სამხედრო ცოდნაო, ასე რომ წერო, ფილოსოფიურ დონეზეო. შედალოცილო, აბა რა არის სული წმინდის ნიჭები? ერთ-ერთი არის ზუსტად საღი აზროვნება და ლაპარაკი. ვის როგორ მიანიჭა უფალმა ეს განა ყველას ერთ და იგივე ნიჭი აქვს? განა ყველა მოძღვარია? მართლმადიდებელ ტაძარში რომ ყველა მოძღვარი როგორ ამიხსენით ვინმე. ნახე რას წერს პავლე, პირველი კორინთიდან მიმართ წერილის 12 თავის 29 მუხლში ვკითხულობთ. განა ყველა მოციქულია, განა ყველა წინასწარმეტყველია, მოძღვარი თუ სასწავლო მოქმედი? ეხლა კი კონკრეტულად და მარტივად გეტყვით, რატომ არიან ცრუები ეს მამაოები. პირველ რიგში იმიტომ, რომ ქრისტეს ეკლესიას უწოდებენ ტაძარს. არადა ეკლესია ტაძარი არაა, ვინაიდან პავლე წერს. გალატთა მიმართ წერილის პირველი თავის 13 მუხლში ვკითხულობთ. თქვენ გსმენიათ, როგორ ვიქცეოდი ოდესღაც იუდეულობაში, რა სასტიკად ვდევნიდი ღვთის ეკლესიას და ვარბევდი მას. ვარბევდი ღვთის ეკლესიასო. ხედავთ პავლე რას ამბობს. და კიდევ გალატთა მიმართ წერილის პირველი თავის 22 მუხლში ვკითხულობთ. ხოლო ქრისტეს ეკლესიები იუდეაში პირადად არ მიცნობდნენ მე. რა უნდა პავლეს დროს მართლმადიდებელ ტაძარს? თუ კი ეკლესიაში ტაძარი გულისხმება, თუ ეკლესია ტაძარია, მაშინ როგორ შეიძლება ტაძარს პავლე ეცნო პირადად? უსულოს სულიერი? ვერ გავაგებინე რა ეს ამ ხალხს რა ვქნა, რა ვიცი. პავლეს დროს მხოლოდ სინაგოგები იყო, სადაც იესოც შედიოდა საკადაგებდა და სულ აგდებდნენ იქიდან, რის გამოც რის მართლმადიდებლური ტაძარი, საიდან მოიტანეს ეს? რო იძახიან მამაპაპის რწმენაო, ეგა ტყუილი, ვინაიდან ბიბლია არ ცნობს მართლმადიდებელ ტაძრებს. რადგან უფალი ტაძარში არ მკვიდრობს და არც ადამიანის ხელიდან ითხოვს რამეს, თითქოს რამეს ჭირდებოდეს მისგან, არამედ ყველაფერს თავად გასცემს სასიცოცხლოდ. ან რატომ ადრიან მართლმადიდებელ ტაძარს, იერუსალიმის ტაძარს თან იძახიან, იერუსალიმის ტაძარი რომ საშენდეს ქრისტიანული როგორ იქნებაო? აბა თუ ქრისტიანული არ იქნება, მაშინ რა უნდათ იქ მოციქულებს? ჩვენ ვიცით, რომ ისინი ტაძარში ასწავლიდნენ სახარებას. თან ანგელოზის დავალებით მოციქულთა საქმეის მეხუთე თავის 19-20 მუხლში ვკითხულობთ, მაგრამ უფლის ანგელოზმა ღამით გააღო ქაპყრობილის კარი, გამოიყვანა ისინი და უთხრა, წადი დადეკი ტაძარში და უკადაგეთ ხალხს ამ სიცოცხლის ყოველი სიტყვა. ბარძიმი და კოზით კი არ აზიარეთო, არამედ სიცოცხლის სიტყვა უკადაგეთო. მადლი უფლისა ჩვენიცა იესო ქრისტესი და მამა ღმერთისა იყოს ყველა თქვენგანთან. ამინ. დაგემშვიდობებით მეგობრებო. ამით დავასრულოთ ჩვენი საუბრები.